მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩვენო დებო და ძმებო. მოგესალმებით იესო ქრისტეს სახელით. მადლობა ღმერთს, რომ ყველანი ხართ ჯანმრთელად, ყველანი ხართ მხნედ, ყველანი დგახართ წმენით და დღეს კიდევ ერთხელ დადგა დრო ჩვენი ონლაინ მსახურების. მე მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვიერთდებით, ან ვინც მომავალში ჩართავთ და ნახავთ ამ მსახურებას და გაკურთხოთ უფალმა და დაგლოცოთ უფალმა და მოგანიჭოთ მშვიდობა, ჯანმრთელობა და კურთხევა. მოდი ჩვენ დავიწყოთ ლოცვით, მოკლედ ვილოცოთ და ღმერთს ვთხოვოთ, რომ აკურთხოს დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იესო ქრისტეს სახელით. სეციო მამა, იესო ქრისტეს სახელით ვლოცულობ და მადლობას გწირავ შენი წყალობისა და მადლისათვის. მადლობას გწირავ, რომ შენი შვილები დაცულები ვართ ღმერთო. მადლობას გწირავთ, რომ შენ გვაძლევ მხნეობას, გვაძლევ ძალას და გვაძლევ უნარს იმისა, რომ ამ ძნელ დროში გავძლოთ და ვიდგეთ რწმენით უფალო ღმერთო. ჩვენ ვლოცულობთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენ ვლოცულობთ ხელისუფლებისთვის, ჩვენ ვლოცულობთ მთავრობისთვის, ჩვენ ვლოცულობთ ჯანდაცვის სისტემისთვის. ღმერთო გევედრები, დაიფარე ჩვენი ქვეყანა ამ რთულ დროში და გვიბოძე მშვიდობა და წყალობა ღმერთო. იესო ქრისტეს სახელით ვლოცულობ და გთხოვ, დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც აკურთხე ღმერთო, დისტანციურ რეჟიმში. გადმოყვარე შენი სულიწმინდა და მოგვეცი ძალა, რომ ყოველივე ისე გავაკეთოთ, როგორც შენ გაქვს ჩვენთვის ნაბრძანები. ჩვენ იესო ქრისტეს სახელით ვლოცულობ და გაბარებ ჩვენ სულს, მშვენივრს და სხეულს. წმინდა ღმერთო, მამაო, ძეო და სულიწმინდა. ამენ. დიდება ჩვენს უფალს. კვლავ და კვლავ მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ის დღესასწაული, რომელიც დღეს არის. ეს არის იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში. სხვანაირად ამ დღესასწაულს ჩვენს ქვეყანაში ტრადიციულად ეძახიან ხოლმე ბზობას და იცით, რომ ძალიან ბევრი მორწმუნე როგორც ხდებოდა ხოლმე წინა წლებში, თუმცა დღეს ჩვენ არ ვიცით ეს როგორ მოხდება და როგორ იქნება. ამ დღეს მიდის ტაძრებში და სახლში მოაქვთ ბზის ტოტები და კიდებენ კარებებზე, დგავენ სახლში და მიაჩნიათ და გონიათ, რომ ამით ისინი რაღაც კურთხევას უღებენ კარებს და რაღაც მადლს მოიპოვებენ ამით. იცით, რომ ქვეყნიერებაზე ძალიან ბევრი ცრუ შეხედულება არის და ცრუ რწმენა არის გავრცელებული, ძალიან ბევრი გადაჭარბებული შეხედულებებია გავრცელებული. ჩვენ წინა მსახურებაზე, წინა შეხვედრაზე ვილაპარაკეთ, როცა იესო ქრისტემ უსაყვედურა თავის მოწაფეებს დაუთხრა, რატომ ხართ ასე მოშიშარნი, რატომ არა გაქვთ რწმენა. დღევანდელი დღე იცით, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ამ დღიდან ჩვენ შევდივართ ეგრეთ წოდებულ, როგორც ამას ეკლესიებში ეძახიან, ვნების კვირაში. ეს არის მძიმე კვირეული, ეს არის დრო, როცა უფალი იესო ქრისტე შევიდა იერუსალიმში, შემდეგი იყო უკვე ტაძრის განწმენდა, შემდეგი იყო უკვე მისი შეპყრობა, შემდეგი იყო ბოდიშით უკანასკნელი სერობა და შემდეგი იყო უკვე მისი შეპყრობა და წითელ პარასკევს, როგორც ამას ჩვენ ვეძახით ხოლმე, პარასკევს მოხდა მისი ჯვარცმა, ხოლო მესამე დღეს კვირას ეს იყო პასექის დღესასწაული, ის აღსდგა მკვდრეთით. ეს არის ძალიან მძიმე კვირა, ამას ქრისტიანები ხვდებით მარხვით, ის ქრისტიანები ხვდებიან ლოცვით, ის ქრისტიანები ხვდებიან უფალთან ერთობით და ჩვენც რა თქმა უნდა უერთდებით ამ დღეებს. მაგრამ დღეს მე ვილაპარაკებ უფრო მეტად იესო ქრისტეს ზეიმით შესვლაზე იერუსალიმში, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. მე როგორც ახლა კითხარით, კვლავ გავიმეორებთ, ამ დღეს ბევრი სხვადასხვანაირად აღნიშნავს, კითხულობენ ადგილებს წმინდა წერილიდან, რომელიც მიუთითებს ამ დროზე, კითხულობენ იხსენებენ იმ მომენტებს, თუ რა გააკეთა იესომ ამ დროს და რა მოიმოქმედა ამ დროს. მეგობრებო, რა თქმა უნდა ჩვენ წავიკითხავთ წმინდა წერილიდან. რა თქმა უნდა ჩვენც გავიხსენებთ და ვიტყვით თუ რა მოიმოქმედა იესო ქრისტემ ამ დროს, მაგრამ მე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. ჩვენ წმინდა წერილი იმიტომ არ მოგცემია, რომ მარტო ისტორიები ვიცოდეთ და ფაქტები ვიცოდეთ და ვთქვათ, რომ ამ დროს უფალი იესო ქრისტე ამ ადგილზე იყო და ეს მოიმოქმედა. არა, ჩემო მეგობრებო, ჩვენ წმინდა წერილი მოგვეცა იმიტომ და ეს ისტორიული ფაქტები გადმოგვეცა იმიტომ, რომ ამ ისტორიული ფაქტების გათვალისწინებით
თანამედროვე აწმყო დროში ვისწავლოთ რაღაც. გავაკეთოთ ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნები, მოვიმოქმედოთ რაღაც აი ამ ფაქტებზე დაყრდნობით, იმიტომ რომ როგორც წმინდა წერილი, რომელთა წერილი გვაუწყებს, რომ ყოველივე რაც დაწერილია, ჩვენ სასწავლებლად არის დაწერილი, რათა წერილთა ნუგეში გქონდეს იმედი. წერილები არ მოგცემია, იმიტომ რომ მარტო ისტორიული ფაქტები ვიცოდეთ. წერილები მოგვეცა, იმიტომ რომ აქედან ჩვენ უნდა ვისწავლოთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც არის. იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და თუ ამას ჩვენ დაუკვირდებით და თუ აქედან ჩვენ რაღაცას ვისწავლით, რა თქმა უნდა ეს მომავალში ჩვენთვის იქნება ძალიან სერიოზული კურთხევა. ყველა სახარება თითქმის აღწერს ამ მოვლენას. მოდი ჩვენ დავიწყოთ და წავიკითხავთ პირველი მათესახარებიდან. ეს არის მათესახარების 21 თავი და ჩვენ შეგვიძლია ეს პირველივე მუხლიდან დავიწყოთ და წავიკითხოთ. როცა იერუსალიმს მიუახლოვდა და ბეთბაგეში მივიდნენ ზეთისხილის მთასთან, მაშინ იესომ გაგზავნა ორი მოწაფე. უთხრა მათ, წადით სოფელში, რომელიც თქვენ პირდაპირ არის. მაშინვე იპოვით დაბმულ ვირს ჩოჩორთან ერთად და ახსენით და მომგვარეთ მე. თუ ვინმე გეტყვით, უთხარით უფალს სჭირდება და მაშინვე გამოგზავნის მათ. ყოველივე ეს მოხდა, რათა აღსრულდეს წინასწარმეტყველის მიერ თქმული, რომელიც ამბობს, უთხარით სიონის ასულს, აი მეფე შენი მოდი შენთან მშვიდი ზის ვირსა და ჩოჩორზე, კარაულის ნაშობზე. მოწაფეები წავიდნენ და ისე მოიქცნენ, როგორც იესომ უბრძანა, მოგვარეს ვირი და ჩოჩორი. დააწყეს ზედთავიანთი სამოსელნი, დაჯდა მათზე, ხოლო დიდძალი ხალხი თავიანთ სამოსელს უფენდა გზაზე, სხვები კი ხეებიდან ტოტებს ჭრიდნენ და გზაზე უფენდნენ. და ხალხი მის წინ მიმავალი და უკან მიმდევარი შესძახოდა, ოსანა დავითის ძეს, კურთხეულა არც უფლის სახელით მომავალი, ოსანა სიმაღლეთა შინა. და როცა შევიდა იერუსალიმს, მთელი ხალხი შეიძრა და ამბობდა, ვინ არის ეს? ხალხი კი ამბობდა, ეს არის წინასწარმეტყველი გალილეის ნაზარეთიდან. შევიდა იესო ტაძარში და განდევნა ყველა გამყიდველი. ტაძარში მოაყირავა ფულის გადამცვლელთა მაგიდები და მტრედების გამყიდველთა სკამები. უთხრა მათ, დაწერილია, ჩემი სახლი სამლოცველო სახლად იწოდება, თქვენ კი ავაზაკთა გამოქვაბულად აქციეთ იგი. და მივიდნენ მასთან ტაძარში ბრმები და კოჭლები და მან განკურნა ისინი და როცა მღვდელმთავრება და მწიგნობრებმა დაინახეს სასწაულნი, რომელიც მან მოახდინა და ბავშვები, რომლებიც ტაძარში იძახდნენ და ამბობდნენ, ოსანა დავითის ძეს, უხალისოდ გახდნენ და უთხრეს მას, თუ გესმის რას ამბობენ ისინი, იესომ კი უთხრა მათ, ხო და თუ არასოდეს წაგიკითხავთ, ყრმებისა და ძუძუმწოვრების სპირით დაიმკვიდრედიდება, დატოვა ისინი და გავიდა ქალაქიდან ბეთანიაში და ღამე იქ გაათია. დიდება უფალს. მოდი აქ გავჩერდები ცოტას და მოდი ვისაუბროთ ჩვენ ამ მნიშვნელოვან მომენტზე, რაზედაც წმინდა წერილი გვაუწყებს. ჩემო მეგობრებო, იერუსალიმი, თქვენ როგორც იცით, ეს იყო მეფის ქალაქი, ეს იყო დიდებული ქალაქი, ეს იყო ქალაქი, სადაც იყო ტაძარი ცოცხალი ღმერთის. ეს იყო ქალაქი, სადაც აღევლინებოდა მსხვერპლი და შესაწირავი ცოცხალი ღმერთის მიმართ. ეს იყო ქალაქი, რომლისკენაც ყველა ებრაელი შეტრიალდებოდა და ლოცვას იწყებდა. და ეს იყო ქალაქი, სადაც უნდა მომხდარიყო ყოველივე ისე, როგორც იყო დაწერილი. და იცით თქვენ, რომ ჩვენი უფალი, ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე უნდა ასულიყო იერუსალიმში და იქ უნდა მომხდარიყო მისი შეპყრობა და იქ უნდა მომხდარიყო მისი ჯვარცმა და ის წინასწარმეტყველებდა კიდეც ამაზე. ხოლო როცა იესო ქრისტე იერუსალიმს მიუახლოვდა, როგორც ამას ლუკა მახარებელი გადმოგცემს, ეს არის ლუკას სახარების 19 თავის 51 მუხლი. როცა მიუახლოვდა, დაინახა ქალაქი, ტირილი დაიწყო მასზე და თქვა, ნეტა ამ დღეს მაინც გეცნო, რაც შენ მშვიდობას ემსახურება, მაგრამ ახლა ეს დაფარულია შენთა თვალთაგან, რადგან დაგიდგება დღეები, როცა მტრები შენ წინააღმდეგ აღმართავენ ზვინულს, შემოგერტყმიან და შეგავიწროებენ ყოველი მხრიდან და მიწასთან გაგასწორებენ და შენ შვილებს შენში ამოჟლეტენ, ქვას-ქვაზე არ დატოვებენ შენში, რამე თუ არ შეიცანი შენი მონახულების დრო.
მეგობრებო, მინდა ყურადღება გავამახვილო იმ განსხვავებულ დამოკიდებულებაზე, რაც ჩვენს უფალს ჰქონდა ყველა სხვა ადამიანთან, იმ დროს მაცხოვრებელ ყველა სხვა ადამიანთან შედარებით. ადამიანები როცა იერუსალიმს ხედავდნენ, აღფრთოვანებულები იყვნენ და ამბობდნენ, ნახე რა ლამაზია, ნახე რა დიდებულია მეფის ქალაქი, ხოლო როცა უფალმა იესომ დაინახა იერუსალიმი, მან ტირილი დაიწყო მასზე. მან თქვა, იერუსალიმი, იერუსალიმი, დამხოცაო წინასწარმეტყველთა. რამდენჯერ მინდოდა შენი შვილების შემოკრება ჩემ ფრთებს, მაგრამ შენ არ ისურვეს. მას ჰქონდა სულ სხვა დამოკიდებულება, სულ განსხვავებული შეხედულება ამ მომენტზე. და რატომ? იმიტომ რომ ადამიანების აღქმა სხვანაირი იყო. ისინი სხვანაირად აღიქვამდნენ მოვლენებს, ხოლო უფალმა იცოდა ყველაფერი, რაც იქნებოდა შედეგი იმ გულგრილი დამოკიდებულებისა, რაც ხშირად იყო ადამიანებში და რაც იმ დროს მაცხოვრებელ ადამიანებში იყო გამეფებული. დღევანდელი დღე, ჩემო მეგობრებო, სხვათა შორის ძალიან კარგი ილუსტრაცია და ძალიან კარგი მაგალითი არის. დღეს უამრავი ხალხი ლაპარაკობს ამაზე. დღეს უამრავი ადამიანი ლაპარაკობს ბოლო დღეებზე. ძალიან პოპულარული გახდა ბოლო დროის ნიშნებზე ქადაგებები. ძალიან ბევრი ადამიანი დებს ვიდეოებს, ზოგი წლების გამოთვლაზე, ზოგი სხვადასხვა ფაქტებზე და სხვადასხვა რაღაცებზე. მაგალითად არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მთელი სამყარო ფასს იხდის იმ ბოროტების გამო, რაც სამყარომ გადაიხადა წინა წლებში. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენი ცოდვებისთვის ვისჯებით და ღმერთი გვსჯის ჩვენი ცოდვებისთვის და ეს ვირუსიც სწორედ ჩვენი ცოდვებისთვის არის. იცით, უამრავი აზრი არის, ჩემო მეგობრებო. რამდენიმე დღის წინ მე ვნახე ერთ-ერთი ღვთისმსახურის საქართველოში, ერთ-ერთი ცხებული მამაკაცის სიტყვები, რომელიც წერდა, რომ ეს არის ფასეულობების გადაფასების დრო და მე ამას ვეთანხმები. იცით, როგორც არ უნდა აღვიქვათ ეს, როგორც არ უნდა თქვან ეს, როგორც არ უნდა გავიშვიროთ ხელი სხვისკენ და ვთქვათ, რომ აი ადამიანები რო ცოდვილები არიან, მიტო ხდება ეს. იცით, ჩვენ ერთი რამე ვიცით და ამ დღემა ჩვენ გვაჩვენა ძალიან სერიოზულად, რომ ეხლა არის ფასეულობების გადაფასების დრო. ეხლა არის ის დრო, რომ დავფიქრდეთ, რისთვის ვიხარჯებით, დავფიქრდეთ, სად ვხარჯავთ ჩვენს დროს, ჩვენს ენერგიას, ჩვენს ძალებს, ჩვენს ფინანსებს, რა ვიცი, ყველაფერს, რისთვის ვხარჯავთ და რა მოყვება ამას შედეგად. იცით, ერთხელ უფალმა იესო ქრისტემ თქვა, რა სარგებელი აქვს ის ადამიანს, თუნდაც მთელი წუთი სოფელი შეიძინოს, თავის სული კი დაკარგოს. იცით, ჩვენ ამ პატარა მიკროორგანიზმმა, პატარა ვირუსმა გვაჩვენა რა ამაო არის ადამიანის ყოფა, რომ ჩვენ სულ მცირე რაღაცასთანაც ხშირად გამკლავება არ შეგვიძლია. განა დაგვეხმარება ის ყველაფერი, რაც ჩვენ წლების განმავლობაში დაგვიგროვებია. განა გვეხმარება თუნდაც ის პროგრესი, რასაც კაცობრიობამ ისა მიაღწია, დაგვეხმარა განვითარება, დაგვეხმარა რამეში. ჩემო მეგობრებო, ერთი რამე მინდა რომ ვთქვათ და ერთი რამე მინდა რომ კარგად დავიმახსოვროთ. დღეს არის ფასეულობების გადაფასების დრო. დღეს არის დრო დავფიქრდეთ, რას ვაკეთებდით ჩვენ წარსულში, რას ვაკეთებ დღეს და რა მოყვება ამას მომავალში შედეგად. იცით, ძალიან ბევრი რამ ვრცელდება ამ დღეებში, ძალიან ბევრი ინფორმაციას უყურებ, ძალიან ბევრი ინფორმაციას ვაგროვებ. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მსოფლიოს გაჩერებამ, მსოფლიოს ეკონომიკის შენელებამ კარგი შედეგებიც კი მოიტანა, იმიტომ რომ გასუფთავდა ატმოსფერო, გასუფთავდა ჰაერი. რაღაცეები დედამიწამ დაისვენაო, ესე ამბობენ. დედამიწა ისვენებს ამ მძიმე დღეებში. მაგრამ ერთი რამ არის, ჩემო მეგობრებო, ფაქტი ერთია, რომ მთელი სამყაროს დღის წესრიგი შეიცვალა. მთელი მსოფლიოს დღის წესრიგი შეიცვალა. ადამიანები გადაერთნენ და გახდნენ ორიენტირებული სხვა რამეზე. და კითხვა, რომელიც აქტუალური იყო წინა წლებში, კიდევ უფრო აქტუალური გახდა დღეს. რა იქნება შემდეგ? რა იქნება მომავალში? ჩემო მეგობრებო, ჩვენ ერთი რამე გვწამს და გვჯერა. მომავალში იქნება ისე, როგორც ამბობს წმინდა წერილი. დიდება უფალს და წინამსახურებაზე მე ამაზე ვილაპარაკე. იცით, წმინდა წერილი ამბობს, რომ ადამიანებს გული შეუწუხდება დედამიწაზე მომავლის შიშით.
მაგრამ ჩვენ რომელებიც მისი შვილები ვართ ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს ამ დღეების წმინდა წერილი ამბობს თქვენ კი თავი ასწიეთ რადგან თქვენი განთავისუფლების დრო დგება მაშასე ჩემო მეგობრებო მე ისევ მინდა დაუბრუნდე იესო ქრისტეს ზეიმით შესვლას იერუსალიმში იცით როცა უფალი იესო ქრისტე შედიოდა იერუსალიმში ზეიმით იცით ერთი პარადოქსი დაფიქსირდა იქ ადამიანები შეიძლება სრულიად უცნობი ადამიანები ტანსაცმელს იხდიდნენ და ფეხქვეშ ულაგებდნენ პალმის ტოტებს ტეხტენ რატომღაც ქართულ ტრადიციაში ეს ბზად არის აღქმული და ამიტომ ეძახიან ამ დღესასწაულს ბზობას პალმის ტოტებს ტეხტნენ და ფეხქვეშ უფენდნენ მას და ესალმებოდნენ იცით პალმა ეს იყო ტრიუმფის ნიშანი როცა გამარჯვებული მეფე ბრუნდებოდა თავის ქალაქში ადამიანები მას პალმის ტოტებით ეგებებოდნენ და ეს იყო გამარჯვების და ტრიუმფის ნიშანი როცა უფალი იესო ქრისტე შედიოდა იერუსალიმში ადამიანები მას ეგებებოდნენ პალმის ტოტებით საკუთარ ტანსაცმელს უფენდნენ ისა ფეხქვეშ და ეძახდნენ ოსანა დავითის ძეს კურთხეულია უფლის სახელით მომავალი მაგრამ სულ რამდენიმე დღის შემდეგ ერთი კვირაც კი არ იყო გასული ამ ადამიანების დამოკიდებულება უფალი იესო ქრისტეს მიმართ რადიკალურად იყო უკვე შეცვლილი თუ წინა რამდენიმე დღის წინ ისინი იძახდნენ ოსანა დავითის ძეს რამდენიმე დღის შემდეგ ისინი იძახდნენ ჯვარსაცვი იცით თქვენ ეს მომენტები ჩემო მეგობრებო პირველი რაც იერუსალიმში ზეიმით შესვლის შემდეგ უფალმა იესო ქრისტემ მოიმოქმედა ის მიდის ტაძარში ჩემო მეგობრებო წმინდა მოციქული პავლე კორინთელების მიმართ მიწერილ პირველ წერილში მე-16 მუხლში წერს ნუ თუ არ იცით რომ ღმერთის ტაძარი ხართ და ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში ვინც აზიანებს ღმერთის ტაძარს მას დააზიანებს ღმერთი რამე თუ წმინდა ღმერთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ კიდე ერთხელ მინდა გავიმეოროთ ეს მუხლები და კიდე ერთხელ მინდა დაუკვირდეთ ამას კარგად წმინდა მოციქული პავლე ამბობს ნუ თუ არ იცით რომ ღვთის ტაძარი ხართ და ღვთის სული ცოცხლობს თქვენში ჩემო მეგობრებო მოციქულთა საქმეში მე-17 თავში მინდა გადავშალოთ ეს წერილი და ჩემთან ერთად წაიკითხოთ თქვენს 24 მუხლიდან პავლე მოციქული ქადაგებს და ამბობს ღმერთი რომელმაც შექმნა სამყარო და ყოველივე რაც მასშია იგი არის ცისა და ქვეყნის უფალი ხელქმნილ ტაძრებში კი არაა დასადგურებული არც ადამიანთა ხელის სამსახურს მოითხოვს თითქოს რამე სჭირდებოდეს თვითონ აძლევს ყველა სიცოცხლეს სუნთქვას და ყოველივეს ერთიდან შექმნა ადამიანთა ყველა ერი დედამიწის ზურგზე დასამკვიდრებლად და აწესა მათი დამკვიდრების წინასწარ განსაზღვრული დრო და საზღვრები რათა ეძებნად ღმერთი იქნებთ ეგრძნოთ იგი და ეპოვათ თუმცა ის არც ისე შორს არის თითეული ჩვენთაგანისაგან ვინაიდან მისი ცოცხლობთ მოძრაობ და ვარსებობთ როგორც ზოგიერთი თქვენი მოლექსი ამბობ ჩვენ მისი ნაშიერნი ვართ და რა კი ღმერთის ნაშიერნი ვართ არ უნდა ვიფიქროთ რომ ღმერთი წააგავს ოქროს ან ვერცხლს ან ქვას რომელზედაც აღბეჭდილი ადამიანის ხელოვნება და აზროვნება ამგვარად ღმერთმა უგულებელყო უმეცრების ჟამი და ახლა აუწყებს ადამიანებს ყველას ყველგან მოინანიონ კიდე ერთხელ გავიმეორებ 30 მუხლს ამგვარად ღმერთმა უგულებელყო უმეცრების ჟამი და ახლა აუწყებს ადამიანებს ყველას ყველგან მოინანიონ მე მინდა გავამახვილო ყურადღება სიტყვაზე მონანიება ჩემო მეგობრებო მონანიება არ უკავშირდება მარტო სინანულს შეიძლება ინანო რაღაც არა მეგობრებო მონანიება არ არის მარტო სინანული მონანიება არის კურსის შეცვლა მობრუნება იცით და პავლე მოციქული ამბობს რომ ეხლა აუწყებს ღმერთი ყველას ყველგან რომ მოინანიონ რა უნდა მოინანიონ უნდა მოინანიონ თავიანთი შეხედულებები უნდა მოინანიონ თავიანთი წარმოსახვები უნდა მოინანიონ თავიანთი ახსარებები ნათქვამები როგორც ხშირად ამას ადამიანები ამბობენ და ხშირად ადამიანები აღიარებენ და მიყვებიან ფუჭ რაღაცეებს
რომლებსაც არავით არის ნაყოფი და არაფერი არ ექნება მომავალში. იცით, ადამიანური ცხოვრების წესი, ჩემო მეგობრებო, ჯერ კიდევ ედემის ბაღიდან მოდის ეს. როცა ადამმა ედემის ბაღში ჭამა კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფი. იცით, კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფის ჭამა არ უკავშირდება ხილის ჭამას. იცით, ჩვეულებრივ ტრადიციაში, ჩვეულებრივ წარმოდგენაში ადამიანები ამას ვაშლთან აკავშირებენ, თითქოს ღმერთმა რაღაც ხილის ჭამა აკრძალა, ამას აკრძალულ ხილს ეძახიან. თუმცა ეს ასე არ არის, ჩემო მეგობრებო. იცით, როცა ღმერთმა დაასახლა ადამი და ევა ედემის ბაღში, მან უთხრა, რომ ყველა ხის ნაყოფი კარგი საჭმელად და ვარგისი არის და მან უთხრა, რომ მათ შეეძლოთ მათი გამოყენება, მაგრამ მხოლოდ შუაგულ ბაღში რომ ხე დგას, ხე კეთილისა და ბოროტის შემეცნებისა, მისი ნაყოფი არ ჭამოთო გააფრთხილა ღმერთმა, რადგან რა დღესაც შეჭამ, სიკვდილით მოკვდები. იცით, ჩემო მეგობრებო, მინდა რომ დაუკვირდეთ ამას და ვიცოდეთ, რომ როცა კეთილისა და ბოროტის ხის ნაყოფის ჭამაზე არის საქმე, ეს არ იყო ხილი, ეს არ არის ხილი. მინდა ვიცოდეთ რა ნაყოფი იყო ეს. ეს იყო ნაყოფი კეთილისა და ბოროტის შემეცნებისა. ანუ თუ ამ ნაყოფს ჭამდი, ადამიანი იგებდა რა იყო კეთილი და რა იყო ბოროტი. მაგრამ მინდა დავსვა კითხვა, ვინ არის კეთილისა და ბოროტის შემცნობი? ვინ არის, როგორ შეიძლება გაარჩიო კეთილი და ბოროტი? იცით, ჩვენ რო ვიცოდეთ რა არის ჩვენთვის კარგი და რა არის ჩვენთვის ცუდი, მინიმუმი რა ჩვენ უნდა შეგვეძლოს, ეს არის რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ მომავალი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა იქნება მომავალში, რაც ადამიანებმა არ ვიცით. ჩვენ ვართ ქმნილებები ღმერთისა, რომლებმაც გარკვეულწილად გვახსოვს ჩვენი წარსული, თუმცა არასრულყოფილად, რა თქმა უნდა. გარკვეულწილად გვახსოვს ჩვენი წარსული. აწმყოში კიდე ასე თუ ისევ ვცდილობთ გავერკვეთ სიტუაციებში, მაგრამ საერთოდ არ ვიცით ჩვენი მომავალი. მე წინამსახურებაზედაც გითხარით და ვთქვი, რომ გამტყუნდა პროგნოზები. გამტყუნდა პროგნოზები ბიზნესში, გამტყუნდა პროგნოზები ტურიზმში, გამტყუნდა პროგნოზები ქორწილებში, გამტყუნდა პროგნოზები ყველა სფეროში თითქმის, გამტყუნდა პროგნოზები. დაგეგმილი ღონისძიებების გრაფიკი შეიცვალა, გადაიდო. ისეთი მნიშვნელოვანი გლობალური ღონისძიებებიც კი, როგორიც ოლიმპიადა, ვთქვათ, როგორიც არის ვისაც სპორტი გიყვარს, ჩემპიონთა ლიგა და ასე შემდეგ, აბსოლუტურად შეიცვალა დღის რეჟიმი, გადაიდო. დაგეგმილი მოგებები გამტყუნდა. დაგეგმილი მიღწევები, რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რამდენიმე წლის განმავლობაში, აბსოლუტურად შეიცვალა ყველაფერი. და რატომ? იმიტომ რომ მსოფლიო დღის წესრიგი შეიცვალა. ასე რომ ჩემო მეგობრებო, მინდა რომ ერთი რამე ვიცოდეთ, ჩვენ საერთოდ არ ვიცით მომავალი. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, არაერთხელ გვითქვამს ეს ეკლესიაში. წარმოიდგინე აფთიაქში მისული, როცა გჭირდება წამალი რაღაცისთვის, შეგიყვანეს საწყობში და გითხრეს მილიონ წამალს შორის აირჩიე ერთი, რომელიც ნუ შენ გჭირდება, ოღონ ერთი განსხვავებით, არც ერთ წამალს ეტიკეტი არ აქვს, შენ უნდა გამოიცნო რომელია შენთვის საჭირო წამალი. ნახეთ, მილიონში ერთი შანსი გაქვს და დიდი ალბათობით ჩვენ იმ წამალს ვერ ვიპოვით, რა ჩვენ გჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწევს ვარაუდი. ჩვენ უნდა ვივარაუდოთ. იცით, როცა ჩვენ მომავალში ვიყურებით, ჩემო მეგობრებო, სწორედ ამ მდგომარეობაში ვდგევართ, იმიტომ რომ ხშირად ძალიან ბევრი, მე მინდა ისეთი ფაქტები გაგახსენოთ, რაც ძალიან საყურადღებოა. იცით, ძალიან ბევრი ავიაკატასტროფის შესახებ მოგვისმენია. ძალიან ბევრი ავტოკატასტროფის შესახებ მოგვისმენია. რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეულია და ძალიან ძნელი არის ეს. ხშირად გვიფიქრია, ნეტავ იმ ადამიანებს ცოდნოდათ, რომ წინ საფრთხე ემუქრებოდათ, ხო არ წავიდოდნენ იმ მიმართულებით. არ ვიცი თქვენ გიფიქრია თუ არა ამაზე, მე ხშირად მქონია ეს განცდა, ნეტავი ახლა 10 წუთით უკან დამაბრუნა. არ გავაკეთებდი იმას, რაც გავაკეთე. ერთხელ მე მოვყევი ავტოკატასტროფაში, შემემთხვა ავტოკატასტროფა, მანქანა შემეჯახა და იცით, როცა გადმოვედი მანქანიდან, ერთი განცდა მქონდა, ნეტავი 10 წუთი დამაბრუნა უკან ჩემს ცხოვრებაში. ხო გავჩერდებოდი გზაზე, ხო სხვანაირად წამოვიდოდი, ხო სხვანაირად ვიფიქრებდი. მაგრამ იცით, ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ მომავალი არ ვიცით. ჩვენ მომავალი არ ვიცით საერთოდ. ხოლო ღმერთმა შემოქმედმა ცისა და ქვეყნისა სრულყოფილად იცის
მეგობრებო, არა ჩვენი წარსული, არა ჩვენი აწმყო, არამედ მომავალი, ვინაიდან ღმერთისთვის გუშინ, დღეს და ხვალ ერთი და იგივეა. იცით რომ ჩვენ ამას ძალიან, იცით ფორმულებით ამის გამოყვანა ძალიან ძნელია, მაგრამ ღმერთში, მაგრამ სულიერ სამყაროში ღმერთისთვის არ არსებობს დრო, არ არის მისთვის წარსული და არ არის მომავალი, მისთვის ყოველივე ეხლა არის. იმიტომ რომ ღმერთი ამბობს, იმიტომ რომ უფალი ამბობს, მე ვარ, რომელიც ვარ. ის არ ამბობს მე ვიქნები, რომელიც ვიქნები, ის ამბობს მე ვარ, რომელიც ვარ. კურთხეული არის მისი სახელი. ჩემო მეგობრებო, სწორედ ამიტომ ღმერთი ეუბნება ადამიანს, რომ კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხისგან არ ჭამო. იმიტომ რომ თუ შეჭამ მოკვდები. იმიტომ რომ ეს არის არა ხილის ჭამა, ჩემო მეგობრებო, არამედ ცხოვრების სტილის არჩევა. იცით, კეთილისა და ბოროტის გამრჩევი ღმერთი არის. ღმერთის თავაზობდა ადამიანს თავის თავს და ეუბნება, იცით, ადამ შენ არ ხარ ის, ვინც უნდა გაარჩიო კეთილი და ბოროტი. იმიტომ რომ შენ არ იცი მომავალი, შენ ეს ფუნქცია არ გაქვს. იცით, ჩემო მეგობრებო, თანამედროვე სამყაროში შექმნეს ძალიან ბევრი კარგი მოწყობილება, მაგალითად, ყველა smartphone-ში ჩვენ გვაქვს მოწყობილობა, რომელსაც ქვია GPS-ი. GPS-ი არის საშუალება, სანავიგაციო საშუალება, ჩვენ შეგვიძლია, იცით, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცოდეთ ქალაქი და არ ვიცნობდეთ იმ შემოგარენს, სადაც ჩვენ გადავადგილდებით და სადაც ჩვენ მოძრაობთ, GPS-ის გამოყენებით ჩვენ ვიღებთ აუცილებელ ინფორმაციას. მაგალითად, მე ხშირად გამომიყენებია GPS-ი თბილისში, როცა არ ვიცი ქუჩა როგორ უნდა მივიდე იქ, ჩამირთია GPS-ი და GPS-ი მკარნახობს და მეუბნება 100 მეტრის გავლის, მერე გაუხვიე მარჯვნივ, გაუხვევ მარჯვნივ, მერე გეუბნება, ეხლა გაუხვიე მარცხნივ და შენ უკვე მისული ხარ უკვე დანიშნულების ადგილზე. GPS-ი არის ძალიან კარგი მოწყობილობა და იმ დროში, მეგობრებო, ედემის ბაღში ღმერთი ეუბნება ადამიანს და აფრთხილებს, რომ შენ არ გაქვს უნარი, შენ არ გაქვს შესაძლებლობა იცოდე მომავალი. ეს მხოლოდ ღმერთს აქვს. ეს მხოლოდ შემოქმედს აქვს. ადამი, თუმცა ღმერთის ხატად და მსგავსად არის შექმნილი, ჩემო მეგობრებო, იგი არ არის შემოქმედი, იგი არის ქმნილება. იცით, ძალიან დიდი სხვაობა ეს ძალიან ხშირად ახალგაზრდულ მსახურებაზე ჯგუფებში გვიტყვავს ჩვენ, შეიძლება ძალიან პრიმიტიული და უცნაური შეკითხვა არის, მაგრამ ბევრის მთქმელი, რა განსხვავება არის ღმერთსა და ადამიანს შორის? რა განსხვავება არის ღმერთსა და ქმნილებას შორის? პირველი ის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მარტივია პასუხი და ძალიან ბევრი იტყვის ამას, რომ ის ღმერთია ჩვენ ადამიანები, მაგრამ არა, იცით, განსხვავება არის გრანდიოზული. მაგალითად, რამდენიმე მცნება, რა ჩვენ სკოლაშიდაც კი გვისწავლია, არსებობს მარადისობა და არსებობს უსასრულობა. მარადისობასა და უსასრულობას შორის ძალიან დიდი განსხვავება არის, მეგობრებო. მარადისობა დაიწყო და გრძელდება მუდამ, ხოლო უსასრულობა არც დაწყებულა და არც არასდროს არ დამთავრდება. უსასრულობა არის იყო არის და იქნება. ღმერთი არ არის მარადიული, ღმერთი არის უსასრულო. იმიტომ რომ არ ყოფილა დრო, როცა ღმერთი არ იყო. და არც იქნება დრო, როცა ღმერთი არ იქნება. ღმერთი იყო არის და იქნება. ჩვენ იყო დრო, რომ არ ვიყავით. დღეს ვარსებობთ და რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცხოვრებთ მარადიულად. ასე ამბობს წმინდა წერილი. ძალიან დიდი სხვაობა არის შემოქმედსა და ქმნილებას შორის. იმიტომ რომ შემოქმედი არის წყარო, ხოლო ქმნილება არის მომხმარებელი. წყარო, მაგალითად მოდი ვთქვათ, ჩვენ თუ არ შეგვქმნეს, ჩვენ არ ვარსებობთ. ჩვენ თუ არავინ მოგცა სიცოცხლე, ჩვენ არ ვართ. იცი, ჩვენ შევიქმენით ამ დედამიწაზე. იცი, ისეთი მეცნიერებიც კი, რომლებიც არ აღიარებენ, რომ სამყარო შექმნა ღმერთმა, ისინიც კი ამბობენ, რომ სამყარო როდისღაც დაიწყო. სამყარო არ ყოფილა უსასრულო. სამყარო არ იყო მუდამ. სამყარო დაიწყო და ზოგიერთი ამას დიდ აფეთქებას ეძახის, ზოგიერთი ამას სხვა რაღაცას არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ სამყარო შეიქმნა. სამყარომ დაიწყო თავისი არსებობა. ხოლო ღმერთი, ჩემო მეგობრებო, ჩვენ გვჯერა, რომ ღმერთი არის შემოქმედი ყოველივესი. იცით, თუ ამ საათს, რომელიც არის ძალიან კარგი მოწყობილობა, ყავს თავისი შემოქმედი. თუ ამ smartphones ყავს შემოქმედი, ის არ შექმნილა შემთხვევით. აი ეს დიდებული და გრანდიოზული სამყარო არ შეიძლებოდა, რომ შემთხვევით შექმნილიყო. სამყაროს ყავს შემოქმედი. და ეხლა მოდი ვთქვათ, რა განსხვავება არის შემოქმედსა და ქმნილებას შორის? ის რომ შემოქმედი არის წყარო. იცი, ღმერთს არ ჭირდება, რომ ღმერთი ვინმე შექმნას, იმიტომ რომ ღმერთი
თვით არსი არის. ეს არის ძალიან კარგი სიტყვა. ის თავის თავში არსებობს, ის არის არ ყოფილა დრო კიდევ ერთხელ გავიმეორებ. როცა ღმერთი არ იყო და არც იქნება დრო არასდროს, როცა ღმერთი არ იქნება. ხოლო ჩვენ თუ არავინ შექმნა, ჩვენ არ ვარსებობთ. მეორე, ჩვენ თუ არ ვისწავლეთ, ჩვენ არაფერი არ ვიცით. ჩვენ თუ არ ვისწავლეთ, არაფრით არ განვირჩევით ჩვეულებრივი ცხოველებისგან. მაგალითად, ალბათ ყველა მიცით ბავშვობაში ჩვენ გვინახავს მულტფილმი მაინც მაუგლი, რომელიც ეფუძნება ლეგენდას, რომელიც ეფუძნება ისტორიას, რომ მაუგლი იყო ბიჭი, რომელიც გაიზარდა ჯუნგლებში ცხოველებს შორის. და ის ყველა თავისი ქცევით წააგავდა ცხოველს, თუმცა იყო ადამიანი. იცი, მას ლაპარაკიც არ შეეძლო. თუმცა ის ადამიანი იყო. მას ჰქონდა ცხოველური ინსტინქტები, ის იკვებებოდა როგორც ცხოველი, ის ცხოვრობდა როგორც ცხოველი. აქედან დასკვნა, ჩვენ თუ არ ვისწავლეთ, ჩვენ თავისთავად არ შეგვიძლია გქონდეს ცოდნა. იცით, 20-იან წლებში საქართველოში იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, რომელიც ძალიან ბევრს შრომობდა და ძალიან ბევრს ცდილობდა, რომ წერა-კითხვა ესწავლა ხალხს და ადამიანებს მიეღოთ განათლება. იმიტომ რომ ფაქტი ერთია, ჩვენ თუ არ ვისწავლეთ, ჩვენ თუ არ მივიღეთ რაღაცა, ჩვენ არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით რაღაცეები. მოდი ახლა ვთქვათ, ღმერთი. ღმერთს არ ჭირდება ვინმე მასწავლოს, იმიტომ რომ ღმერთი არის თვითონ წყარო ცოდნის. მასში არის ყველაფერი. მას სრულყოფილად იცის ყველაფერი. იცი, როცა ღმერთზე ვფიქრობთ, მეგობრებო, მე არ მინდა რომ ჩვენი შეხედულება ძალიან ძნელია ღმერთი რამეს შეადაროთ, მაგრამ როცა ღმერთზე ვფიქრობთ, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ უზენაესი სამართლიანობა, უზენაესი სიწმინდე, უზენაესი ცოდნა, უზენაესი დიდებულება. მოდი კიდე ერთხელ გავიმეორებ. ღმერთს არ ჭირდება რომ ვინმე შექმნას ღმერთი, ვინაიდან ღმერთი თვით არსია. ღმერთს არ ჭირდება რომ ვინმე მასწავლოს, ვინაიდან ღმერთმა იცის სრულყოფილად ყველაფერი. ხოლო ჩვენ თუ არავინ შექმნა, ჩვენ არ ვარსებობთ. ჩვენ თუ არავინ გვასწავლა, ჩვენ არაფერი არ ვიცით. აქედან დასკვნა, ღმერთი არის წყარო, ჩვენ ვართ მომხმარებლები. ჩემო მეგობრებო, როცა ღმერთი აფრთხილებდა ადამიანს და ეუბნეოდა, რომ კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხისგან არ ჭამო, ეს არ იყო აკრძალვა რაღაცის, ეს იყო შეთავაზება თავის, იმიტომ რომ ღმერთი ეუბნება კეთილისა და ბოროტის გამრჩევი მე ვარ და მე დამეკითხე, ჩემგან აიღე, სიცოცხლის ხიდან იკვებე. იმიტომ რომ ედემის ბაღში ორი ხე იყო. ხე კეთილისა და ბოროტის გარჩევისა და სიცოცხლის ხე. ღმერთს არ აუკრძალია ადამიანისთვის სიცოცხლის ხისგან ჭამა, მან აუკრძალა კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხისგან ჭამა. იმიტომ რომ თუ ადამი დაიწყებდა კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფის ჭამას, ის იტყოდა უარს ღმერთზე, იტყოდა უარს სიცოცხლის ხეზე, თვითონ მიუხედავად იმისა შეეძლო თუ არა კეთილისა და ბოროტის გარჩევა, თვითონ გადაწყვეტავდა, თვითონ დაიწყებდა, თვითონ მიიღებდა გადაწყვეტილებებს და აღარ დაჭირდებოდა ღმერთის მართლობა და ღმერთზე დაკითხვა. სხვათა შორის იცით, ნავიგაცია ნებისმიერ შემთხვევაში არ გვჭირდება, იმიტომ რომ თუ ვიცი გზა, მე აღარ ვიყენებ ნავიგაციას. სწორედ ეს იყო ადამიანის პრობლემა. ადამიანმა ჩათვალა, ადამიანმა გადაწყვიტა, რომ მას შეეძლო ღმერთის გარეშე მიეღო გადაწყვეტილებები. სწორედ ამას ადასტურებს დაბადების მესამე თავის 22 მუხლი და თუ წმინდა წერილში წავიკითხავ, ჩემო მეგობრებო, ნახეთ, უფალი ამბობს თვითონ დაბადების მესამე თავი. ეს არის ადგილი ძალიან კარგი. ნახეთ, დაბადების მესამე თავის 22 მუხლი. და თქვა უფალმა ღმერთმა, აჰა, გახდა ადამი სიკეთისა და ბოროტის შემცნობელი, როგორც ერთი ჩვენთაგანი. დაუკვირდით, მეგობრებო, ძალიან ისეთი განცხადება. და თქვა უფალმა ღმერთმა, აჰა, გახდა ადამი სიკეთისა და ბოროტის შემცნობელი, როგორც ერთი ჩვენთაგანი. და ახლა სიცოცხლის ხის ნაყოფის მოსაწყვეტად არ გაიწოდოს ხელი და არ შეჭამოს და საუკუნოდ არ იწოცხლოს. იმიტომ რომ განა ადამი გახდა ღმერთი. განა უფალი იმას ამბობს, რომ ადამი ღმერთი გახდა, არა, ადამი გახდა,
როგორც ღმერთი კეთილისა და ბოროტის შემცნობელი, ანუ ადამმა თვითონ დაიწყო გადაწყვეტილებების მიღება. ადამმა ჩათვალო, რომ ეს ჩემთვის კარგია, ადამიანმა მიიღო, ეს ჩემთვის ცუდია. ნაცვლად იმისა, მართლობა, დაკითხვა ღმერთისგან ყოფილიყო. გამოეყენებინა უფლის ყოვლის შემძლეობა თავის ცხოვრებაში და როგორც იტყვიან ხოლმე თანამედროვე ცხოვრებაში არ დაეწყო ახალი ველოსიპედის გამოგონება. იცით, ჩემო მეგობრებო, რატომ მოვიყვანე ჩვენ, რატომ მოვიყვანეთ ამ ხელა კვლევა და რატომ მოუარეთ ასე შორიდან. მე მინდა დაგანახოთ ერთი რაღაც. ისევ დაუბრუნდეთ წმინდა მოციქულ პავლეს ეფესოში ქადაგებას, როცა მან თქვა, რომ ღმერთი, რომელიც შექმნა სამყარო, რომელიც არის ცისა და ქვეყნის უფალი, ის არ მკვიდრობს ხელქმნილ ტაძრებში. ის არ გავს რაღაცას, იცით, მისთვის არ აქვს მნიშვნელობა შენობას, ადგილს. იცით, და იგივე წმინდა მოციქული პავლე პირველი კორინთელთა წერილში მესამე თავის მე-16 მუხლში ამბობს, რომ ნუ თუ არ იცით, რომ ღვთის ტაძრები ხართ და ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში. ვინაიდან ვინც აზიანებს ღმერთის ტაძარს, მას დააზიანებს ღმერთი, რამე თუ წმინდა ღმერთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ, ეს ჩვენ ვართ. მეგობრებო, ყველაზე მნიშვნელოვანი ტაძარი ღმერთისთვის ეს არ არის შენობა, თუმცა შენობაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. მაგრამ იცი შენობები დაინგრევა შეიძლება. შენობები შეიძლება მოისპას, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ტაძარი, რომელიც ღმერთმა აირჩია თავისთვის, ეს ჩვენ ვართ, მეგობრებო. ეს ჩვენ ვართ. ეს ჩვენი სხეულებია. ეს ჩვენი გულია. და ამბობს, ბიბლია ამბობს და წმინდა მოციქული პავლე ამბობს, რამე თუ წმინდა ღმერთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ. ასე რომ, იცით, მოდი ახლა დაუბრუნდეთ მათესახარების 21 თავში, როცა იერუსალიმში შესული უფალი იესო ქრისტე პირველი სადაც მიდის, ეს არის ტაძარი. იცით, თუ რამე აინტერესებს უფალს ამ დედამიწაზე, ეს ხარ შენ. ეს არის შენი გული. ეს არის შენი შინაგანი. ეს არის შენი არსება, ჩემო მეგობარო. და როცა ტაძარში შევიდა, იცით, ტაძარი არ იყო მისთვის, ტაძარი არ იყო უფლისთვის აღმაფრთოვანებელი, იცით. მოდი წავიკითხოთ. ეს არის 21 თავი კვლავ და კვლავ მათესახარების. და ნახეთ. შევიდა იესო ტაძარში და განდევნა ყველა გამყიდველი და მყიდველი. ტაძარში მოაყირავა ფულის გადამცვლელთა მაგიდები და მტრედების გამყიდველთა სკამები და უთხრა მათ, დაწერილია ჩემი სახლის სამლოცველო სახლად იწოდება, თქვენ კი ავაზაკთა გამოქვაბულად გააქვთო იგი გადაქცეული. გამოვიდნენ მასთან ტაძარში ბრმები და კოჭლები და მან განკურნა ისინი. როცა მღვდელმთავარმა სამწიგნობრებმა დაინახეს სასწაულნი, რომელიც მან მოახდინა და ბავშვები, რომლებიც ტაძარში იძახდნენ და ამბობდნენ, ოსანა დავითის ძეს, უხალისოდ გახდნენ. და უთხრეს მას, თუ არ გესმის, რას ამბობენ ესენი? იესომ კი უთხრა მათ, ხო, ნუ თუ არასდროს წაგიკითხავთ. ღრმებისა და ძუძუმწოვრების სპირით დაიმკვიდრე დიდება. მოდი ერთი ადგილი მინდა მარკოზის სახარებაში იგივე მომენტი წავიკითხოთ. მივიდნენ იერუსალიმში, შევიდა ტაძარში იესო და დაიწყო გამოდევნა ტაძრის გამყიდველებისა და მყიდველებისა. ტაძარში გამყიდველებისა და მყიდველებისა. და ფულის გადამცვლელთა მაგიდები და მტრედების გამყიდველთა სკამები მოაყირავა. და არ თავდა ნებას, რომ ვინმეს გაეტანა რაიმე საგანი ტაძრის გავლით. მეგობრებო, დაუკვირდით მე-16 მუხლი, მარკოს სახარების მე-11 თავის. და არ თავდა ნებას, რომ ვინმეს გაეტანა რაიმე საგანი ტაძრის გავლით. იცით ეს რას ნიშნავს? ტაძარი იმ დონეზე იყო, მეგობრებო, აბუჩად აგდებული, რომ კედელ გზა ჰქონდათ გაჭრილი ტაძარში. როცა ვინმეს ერთი მაგალითად ტაძრის ერთი მხარიდან მეორე მხარეზე გადასვლა უნდა და ეზარებოდა ტაძრისთვის შემოევლოთ და შუა ტაძარში გადიოდნენ. ერთი კედლიდან გაივლიდნენ, მეორე კედელში გავიდოდნენ და ესე იმოკლებდნენ გზას. იმ დონეზე იყო, იცით, ყოველდღიურობაში. იცით, ყოველდღიურობაში იმ დონეზე დაკნინდა მნიშვნელობა ტაძრის. იცით,
პირველი ტაძარი, ჩემო მეგობრებო. ამაზე მოგვითხოვს ჩვენ ნეშტა წიგნი. სოლომონის დროს, როცა სოლომონმა მოახდინა ტაძრის კურთხევა, როცა შეკრიბა მას 120, როგორც ამას წმინდა წერილი ამბობს, მარტო მესტვირე ყავდა, როცა ყველა თავთავის ადგილზე იყო, როცა მღვდლები ყველანი და დაიწყეს ღვთისმსახურება, ღრუბელმა ავსო მთელი ტაძარი წერია და მღვდლები დაბლა დაეცნენ მათ მსახურების დაგეგმილი წესით მსახურების გაგრძელება ვერ შეძლეს, იმიტომ რომ ყველაფერი უფალმა აიღო თავის ხელში და ეს ღრუბელი, ამას ებრაულ ენაზე ქვია შექინა, ღმერთის დიდების ღრუბელი. შექინა მაავსო არა მარტო წმიდაი, არამედ წმიდათა წმიდაი და მღვდლებმა ვეღარ შეძლეს მსახურების გაგრძელება, მეგობრებო. იცით, ტაძარი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ იქ უნდა იყოს ღმერთის დიდება. ტაძარი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ღმერთი ამბობს, მე ავირჩიე ეს ადგილი დასამკვიდრებლადო. იცით, ტაძარში მსახურების დროს წესი იყო ასეთი, მაგალითად ეს იყო იომ კიპურის დღესასწაული, როცა მღვდლები შედიოდნენ და მონანიების მსხვერპლი შექონდა წმინდათა წმინდაიში. ეს იყო დრო, როცა მღვდელმთავარი სისხლიანი მსხვერპლით შედიოდა წმინდათა წმინდაიში და მიქონდა მადლის ტახტზე, აღთქმის კიდობანზე, მიქონდა მსხვერპლი სისხლთან ერთად წყალს იღებდა და აბკურებდა კიდობანს და აბკურებდა აღთქმის კიდობანს ამ სისხლს. და სწორედ იქ ჩამოდიოდა შექინა, იქ ჩამოდიოდა ღმერთის დიდება და ამის შემდეგ მღვდელმთავარი გამოდიოდა ტაძრიდან და გაშლიდა ხელებს და ყვიროდა ხმამაღლა, ნიგმა, რაც ნიშნავდა აღსრულდა, ანუ მსხვერპლი ჩვენი ცოდვებისთვის მიღებულია. და იქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის იყო, იქ ადამიანები შიშით და კრძალვით შედიოდნენ, იმიტომ რომ თუ გახსოვთ აარონის ძეები, რომლებიც უცხო ცეცხლით შევიდნენ ერთხელ წმინდათა წმინდაიში, გამოვიდაო ცეცხლი ისა უფლისაგან და შთანთქა ისინი. იცით, პირველი ტაძარი ეს იყო ღმერთისთან დასწრების ადგილი. ეს იყო ადგილი, სადაც ღმერთი მკვიდრობდა, სადაც ამას არა მარტო თავის წარმოსახვით წარმოიდგენდნენ. ისა სხვათა შორის მოდი აქ ცოტა აზრს გავწყვიტავ და გეტყვით, ყველა რელიგიაში ადამიანები რაღაცას წარმოისახავენ. თუ გახსოვთ თქვენ დანიელმა როგორ ამხილა ბაბილონელი ქურუმების სიცრუე, როცა ისინი ამბობდნენ რომ ღმერთი ჭამდა მათ წინ მიტანილ საჭმელს და იცით რომ დანიელმა იქ რომ ნაცარი მოაფრქვია ღამით და აღმოჩნდა რომ ისინი კი არ ჭამდნენ, ქურუმები ჭამდნენ თვითონ ამას და ადამიანები რომ ტყუილში ყოლებოდათ. იცი, ბევრი წარმოდგენა არსებობს, ბევრი შეხედულება არსებობს. მაგალითად ჩვენს ქვეყანაში გავრცელებული ესეთი შეხედულება თუ მიცვალებული სახელზე დაკლავ საკლავს და გააკეთებ ეგრეთ წოდებულ საკურთხს, ამას ჩვენი მიცვალებულები ჭამენ მერე იმ ცხოვრებაში, საიქიო ცხოვრებაში. უამრავი ასეთი შეხედულება არსებობს, მაგრამ ეს შეხედულებები ჩემო მეგობრებო, მხოლოდ და მხოლოდ შეხედულებებია. იცი, ადამიანები თავისი წარმოსახვით წარმოისახავენ ხოლმე ხშირად და ამბობენ რომ აი ასეთია რაღაც, აი ასეთი. და მე მინდა გითხრათ, პირველ ტაძარში ღმერთის მარტო წარმოსახვით კი არ სჯეროდათ, არა, მას ფიზიკურად განიცდიდნენ. მას ფიზიკურად მას ხედავდნენ, მის დიდებას ხედავდნენ. იცით, მოსეს დღეებში როცა ღმერთის დიდება ჩამოვიდა სინაის მთაზე, ებრაელებმა ეს მარტო რწმენით კი არ დაინახეს, არა, მათ თავის თვალებით დაინახეს და იმდენად შემაძრწუნებელი იყო ეს, რომ ერი და ხალხი, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია, რომ ღმერთის აღთქმული ერი იყო, როცა წმინდა ღმერთი ჩამოვიდა სინაის მთაზე, ისინი გაიქცნენ და ისინი დაიმალენ და რატომ იცით? ღმერთი კი იყო წმინდა, მაგრამ ერი არ იყო ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო. მათ გულში კერპთაყვანის მცემლობა იყო. ამიტომ არ შეეძლოთ მისი ხილვა და მისი ატანა და ამიტომ თხოვეს მოსეს რომ წადი და შენი ლაპარაკე ღმერთთან და გვიშუამდგომლე. ჩემო მეგობრებო, რატო ვლაპარაკობ ამას? იცით, პირველ ტაძარში ღმერთი არა მარტო დაწერილის მიხედვით წამდათ, როგორც წიგნის პერსონაჟი, არა მარტო უბრალოდ ჯეროდათ, იცით, თანამედროვე ტაძრებშიდაც არის საკურთხეველი. თანამედროვე ტაძრებშიდაც არის რაღაც წესი, იცი, საკურთხეველში მარტო მღვდელი შედის. ისტორიულ ტაძრებზე ვლაპარაკობ, მაგალითად, როგორც მართლმადიდებლური, ასევე კათოლიკური ტაძრები. იქაც არის რაღაც ლიტურგია, მაგრამ ეს მხოლოდ ლიტურგია არის, ჩემო მეგობრებო. მაგრამ პირველ ტაძარში ეს არ იყო ლიტურგია.
პირველ ტაძარში თვითონ ღმერთი ცხოვრობდა. პირველ ტაძარში თვითონ ღმერთი ცოცხლობდა. სხვათა შორის არც ერთ სხვა ტაძარში სოლომონის ტაძრის გარდა. იცით რომ კიდევ ორი ტაძარი არსებობდა. სოლომონის ტაძრის მერე, როცა სოლომონის ტაძარი ნაბუქოდონოსორმა დაანგრია ნეემიას დროს, აღადგინეს ეს ტაძარი, რომლის რეკონსტრუქციაც მერე მოახდინა ჰეროდე დიდმა. და იესოს დღეებში სწორედ ჰეროდე დიდისეული ტაძარი, ჰეროდე დიდის მიერ რეკონსტრუქცია ჩატარებული ტაძარი არსებობდა, რომელიც აღადგინა და არქიტექტურულად ის ძალიან დიდებული ნაგებობა იყო, როგორც ამას ძალიან ბევრი ისტორიკოსი გადმოგცემს და ამბობს, მაგრამ სოლომონის ტაძრის გარდა არც ნეემიას დროს აღდგენილ ტაძარში, ეგრეთ წოდებულ ზერუბაბელის ტაძარში და არც ჰეროდე დიდის მიერ გარემონტებულ და აღდგენილ ტაძარში ღმერთის დიდების ღრუბელი აღარ უხილავთ. ღმერთის დიდების ღრუბელი არც ერთ სხვა ტაძარში აღარ ყოფილა. შექინა არც ერთ სხვა ტაძარში აღარ ყოფილა. ჩემო მეგობრებო, რატომ გეუბნებით ამას? მე არ ვლაპარაკობ ახლა ტაძარზე, ტაძარი არ არის ჩვენი ცენტრალური თემა, რაზედაც ვლაპარაკობ. მე მინდა ერთი რამე დაგანახოთ. ის რაც ძალიან აქტუალური იყო, ის რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ის რაც განსაზღვრელი იყო ყველაფრის, ის რაც განსაზღვრავდა ყოფას, ყოველივეს, ყოველდღიურობას, ეს იყო ტაძარი, ყველაფერი ტაძრიდან მოდიოდა. ძალიან მალე, რამდენიმე საუკუნის გასვლის შემდეგ, ისე დაკნინდა ეს ყველაფერი, რომ ტაძარზე გზა გაჭრეს, რომ ერთი, როცა გადაადგილება ჭირდებოდა ტაძრის ერთი მხარიდან მეორე მხარეს ისა ჭირდებოდა გასვლა, იმის ნაცვლად რომ შემოევლოთ მისთვის, გზა გაჭრეს და შუაში გადიოდნენ. ტაძარში შეიტანეს და იქ ჩვეულებრივი ბაზარი გახდა. გაყიდვა, ყიდვა, ფულის გადაცვლა და სხვა რაღაცები და სწორედ როცა უფალი ჩვენი იესო ქრისტე შევიდა ტაძარში, პირველი რაც მან დაინახა, ეს იყო ეს ქაოსი, ეს არეულობა. მოდი ესე ვთქვათ, კიდევ უფრო მძაფრ, ეს ვაკხანალია. და მან დაიწყო, იცით, იოანეს სახარება ამაზე კარგად მოგვითხრობს. საბლიშოლტი გააკეთავა, ასე წერია. იცით, საბლიშოლტი მას ისე არ გაუკეთებია, რომ პირუტყვით დაეფრთხო. საბლიშოლტით გამოდევნა იქიდან გადამცვლელები, ფულის გადამცვლელები, ცხოველების გამყიდველები. იცით, ერთხელ ეს ეკლესიაში ვთქვი, სახუმაროდ, აბა ერთი ჩადით თანამედროვე ბაზარზე და ვინმეს მაგიდა გადაუყირავეთ, ნახერას დაგმართებეთ. კი, მაგრამ როგორ მოხდა ისე, რომ ერთმა კაცმა ტაძრიდან გამოყარა ყველა და თითი ვერავინ ვერ დაადომას. იცით, მოწაფეებს გაუკვირდათ. პირველად ხედავდნენ ასეთ იესოს. პირველად ხედავდნენ ასეთ მას. იცით, ასეთ განრისხებულს, რომელმაც ფაქტიურად კონტროლი დაკარგა და საბლიშოლტი დაერია ხალხს და გამოყარა ტაძრიდან. და მოწაფეები ალბათ სვავდნენ შეკითხვას, რა დაემართა, რა მოხდა ასეთი. და იოანეს სახარება ამბობს, მეორე თავი. გაახსენდათო მათ. შენი სახლის შური, უფლის სახლის შური შემჭამს მე. დაწერილია. იმდენად დიდი იყო მასში, რომ უფლის სახლი, ღმერთის ტაძარი, ეს არის ადგილი, წმიდა, სადაც ღმერთი უნდა მკვიდრობდეს, სადაც ღმერთი უნდა იყოს დამკვიდრებული, რომ იმდენად დიდი იყო ეს, რომ ყველაფერზე, იცით, ყველანაირი სტანდარტი, ყველანაირი ეტიკეტი, ყველანაირი მქცევის წესი გადალახული იყო უკვე. და გამოყარა ისინი ტაძრიდან და თქვა, მამა ჩემის სახლი სამლოცველო სახლად იწოდება. თქვენ კი ავაზაკების გამოქვაბულად გაქვთ ის გადაქცეული. ჩემო მეგობარო, თუ მას რაიმე აინტერესებს, იცით, დღეს ჩვენ შეიძლება აღნიშნოთ იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში, მაგრამ თუ მას რაიმე აინტერესებს იერუსალიმში, ეს არის ტაძარი. ნუ თუ არ იცით რომ ღმერთის ტაძარი ხართ და ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში. ვინც აზიანებს ღმერთის ტაძარს, მას აზიანებს ღმერთი, რამე თუ წმინდა ღმერთის ტაძარი და ეს თქვენ ხართ. მეგობარო, არ აქვს მნიშვნელობა. ხშირად მორწმუნეები და რა თქმა უნდა ეს ასეც უნდა იყოს, საყვედურობთ ადამიანებს, როცა ისინი თამბაქოს ეწევიან. და ჩვენ ვამბობთ, რომ იცი, შენ არ გაქვს უფლება დააზიანო ღმერთის ტაძარი. მე მარტო ფიზიკურ დაზიანებაზე არ ვლაპარაკობ.
იცი ჩვენ შეიძლება ფიზიკურად დავაზიანოთ ტაძარი. შეიძლება ფიზიკურად ის დავაგზავნოთ, თუნდაც თამბაქოთი, თუნდაც ალკოჰოლის არასწორი გამოყენებით, თუნდაც არასწორი კვებით, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ჩვენ შეგვიძლია ფიზიკურად დავაზიანოთ ტაძარი, მაგრამ ტაძარი მარტო ფიზიკურად არ ზიანდება. ტაძარი შეიძლება მისი არსის უგულებელყოფით იყოს დაზიანებული. იცი, ტაძარი იმიტომ არის ტაძარი, არა მარტო არქიტექტურულად არის ტაძარი მნიშვნელოვანი. ტაძარი მაშინ არის მნიშვნელოვანი, როცა გვეცოდინება იქ ვინ ცხოვრობს, იქ ვისი სახლია. ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვართ ღმერთის ტაძარი. წმინდა წერილი ამბობს ამას, ეს ღმერთმა ისურვა ასე. წმინდა მოციქული პავლე ამბობს, რომ ღმერთისმა არ აირჩია ქვის, ხის, ის არკინაბეტონის სახლები თავისთვის, იქ საცხოვრებლად. ღმერთმა აგვირჩია ჩვენ ვართ ღმერთის ტაძარი. ნუ თუ არ იცით რომ ღმერთის ტაძარი ხარ და ღვთისმსული ცოცხლობს თქვენში. ასევე კორინთელთა მიმართ მიწერილ წერილში მეორე თავში პავლე მოციქული ამბობს, რომ თქვენ ღმერთის სულის ტაძარი ხართ და ღმერთის სულის ტაძარი ისა ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში, რადგან თვითონ ღმერთმა თქვა, დამკვიდრდები მათში და ვივლი მათში. დიდება უფალს. ღმერთს უნდა რომ დამკვიდრდეს ჩვენში. იცით? და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და გითხრათ. ტაძარი მარტო ფიზიკურად არ ზიანდება, თუმცა ჩვენ ყურადღებას უთმობთ. თუმცა ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიზრუნოთ, რომ ტაძარი ღმერთისა, რომელიც ჩვენ ვართ, იყოს ჯამრთელი, იყოს მოვლილი, იყოს დალაგებული, მაგრამ ასევე მინდა გაგახსენოთ იგავი. როცა უტყვის სული, როცა ბოროტის სული გადის ადამიანს, რაც ჩვენმა უფალმა თქვა, როცა ბოროტის სული გადის ადამიანიდან, დაეხეტებაო უწყლო ადგილებში. და ვერ პოულობს თავისთვის სიმშვიდეს და მე ამბობსო თავისთვის, მოდი დავბრუნდები ჩემს სახლში, სადაც ადრე ვიყავი, იქნებ როგორმე შევიდე იქ. და როცა ბრუნდება უკან და ხედავს მას, დაგვილს, დალაგებულს და ცარიელს. ყურადღება მიაქციეთ მეგობრებო, დაგვილს, დალაგებულს და ცარიელს. მიდისო უკან და 7 თავისი უარესი მოყავს კიდე. და სახლდებიან იქ და ასეთი ადამიანისთვის ბოლო დღე პირვანდელზე უარესი არისო. ჩემო მეგობრებო, ღვთის ტაძარი არქიტექტურა არ არის, იცი ჩვენ შეიძლება გარეგნულად მოვლილები ვიყოთ, შეიძლება ჩვენ სწორად ვიკვებებოდეთ, შეიძლება ჩვენ არ ვიყენებდეთ თამბაქოს, არ ვიყენებდეთ ალკოჰოლს, იმიტომ რომ უფრთხილდებით ღმერთის ტაძარს, მაგრამ გარეგნულად მისი დალაგება მარტო არაფერი არ არის. ღმერთს უნდა რომ ადგილი ეს იყოს მისი სამყოფელი ადგილი. ღმერთს უნდა რომ ეს იყოს ადგილი, სადაც თვითონ უფალი დამკვიდრდება. ღმერთს უნდა რომ ეს იყოს ადგილი, რომ მისი ნება იყოს იქ განცხადებული, მის ნებაზე ლაგდებოდეს რაღაცეები. ჩემო მეგობრებო, წმინდა მოციქული პავლე კოლასელთა მიმართ მიწერილ წერილში მესამე თავში მინდა გადაშალოთ ჩემთან ერთად და წავიკითხოთ მოდი. მესამე თავის მე-16 მუხლი. უფლის სიტყვა უხვად დამკვიდრდეს თქვენში. ყოველი სიბრძნით ასწავლეთ და შთააგონეთ ერთმანეთს ფსალმუნით, სადიდებლით, სასულიერო სიმღერებით, უმღერეთ ღმერთს თქვენს გულებში მადლით. იცით მეგობრებო, სამი მდგომარეობა არსებობს. არის უკმარისობა. უკმარისობა არის მდგომარეობა, ვთქვათ, მოდით ჩვენ თანამედროვე ცხოვრებაში ისა ცხოვრებიდან რო ავიღოთ მაგალითი. მაგალითად თუ მე მჭირდება 100 ლარი და მაქვს 20 ლარი, ეს უკმარისობა. მე მჭირდება 100 და მაქვს 20. ესე იგი მე არ მყოფნის, ეს არის უკმარისობა. საკმარისი მდგომარეობა. საკმარისია მდგომარეობა, როცა მჭირდება 100 ლარი და მაქვს ზუსტად 100 ლარი. მაგრამ უხვი, სიუხვე არის, როცა მჭირდება 100 და მაქვს 1000. ეს არის უკვე სიუხვე. და წმინდა წერილი ამბობს, წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის, ღმერთის სიტყვა, უფლის სიტყვა, უხვად, ეს სიტყვა არ წერია შემთხვევით. ღმერთის სიტყვა უხვად დამკვიდრდეს თქვენში. ყოველი სული, ყოველი სიბრძნით ასწავლეთ და შთააგონეთ ერთმანეთი ფსალმუნით, სადიდებლით და სასულიერო სიმღერებით და უმღერეთ ღმერთს თქვენს გულებში მადლით. დიდება ჩვენს უფალს. რატომ წავიკითხეთ ეს სიტყვა ჩემო მეგობრებო? იცით, მე არ მინდა გითხრათ, რომ სხვათა შორის ამას
კრიტიკა მოყვება ხოლმე. მე არ ვამბობ, რომ ეს რაც მე ხელში ეჭირავს, ეს არის ღმერთი. არა, მაგრამ ის რაც აქ წერია, ამის ავტორი არის ღმერთი. ღმერთმა თავისი თავი, ღმერთმა თავისი პიროვნება, ღმერთმა თავისი ნება, ღმერთმა თავისი განცდა, ღმერთმა თავისი ფიქრი, ღმერთმა თავისი ემოცია გადმოსცა სიტყვაში, მეგობრებო. და წმინდა წერილი ამბობს იოანეს სახარების პირველი თავის პირველი მესამე მუხლები, დასაწყისში იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთთან და თვითონ სიტყვა იყო ღმერთი. და მე-14 მუხლი ამბობს, სიტყვა გახდა ხორცი, სიტყვა, ანუ ღმერთის განცხადებული ნება, ამ ნებამ შეიწყა ხორცი და დამკვიდრდა ჩვენ შორის. როგორც მამისაგან და ჩვენ ვიხილეთ მისი დიდება, როგორც მამისაგან მხოლოდ შობილის დიდება. ანუ რისი თქმა მინდა, მეგობრებო, ღმერთმა თავისი თავი გამოხატა სიტყვაში. აუცილებელი არ არის ღმერთს თვალებით ხედავდე. აუცილებელი არ არის. მთავარია ჩვენთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი მისი ნება. იცით, ლუკას სახარების მე-6 თავის 46 მუხლში უფალმა იესომ უსაყვედურა იმ ხალხს, ვინც მას უფალოს ეძახდა. იცით, ჩვენ მას ვეძახით მაცხოვარს, ჩვენ მას ვეძახით მხსნელს, ჩვენ მას ვეძახით უფალს. და ლუკას სახარების მე-6 თავის 46 მუხლში უფალმა თქვა, რატომ მეძახით უფალო? რატომ მეძახით უფალო? და არაკეთებთ იმას, რასაც მე გეუბნები. იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის. თუ ის უფალი არის, მალაქიას წინასწარმეტყველების მესამე თავში უფალი ამბობს, რომ შვილი პატივს სცემს მამას, ყრმა თავის ბატონს. თუ მამა ვარ, სად არის სიყვარული? თუ ბატონი ვარ, სად არის შიში, სად არის მოკრძალება? სწორედ ეს მინდა, მეგობრებო, გითხრათ. იცი, თუ უფლის ტაძარი ჩემი სხეულია, მაშინ ღმერთს უნდა, რომ აქ მისი ნება იყოს დამკვიდრებული. ღმერთს უნდა, რომ აქ მისი სიტყვა იყოს დამკვიდრებული. ღმერთს უნდა, რომ აქ მისი გადაწყვეტილებები იყოს უზენაესი. ღმერთს უნდა, რომ აქ მისი მართლობა იყოს აღიარებული. და არა თანამედროვე ცხოვრების წესი. ღმერთი ტაძარში, ჩვეულებრივ ცხოვრებაში მე ვიღებ გადაწყვეტილებებს, მე ვცხოვრობ ისე როგორც მე მინდა, მე გადავწყვიტავ, მე შემიძლია დავანგრიო, მე შემიძლია გავეყარო, მე შემიძლია ბიზნესი დავიწყო, მე შემიძლია აი ქვეყანაში წავიდე, მე შემიძლია ასე გავაკეთო, იმიტომ რომ ასე მინდა მე. მე ვთვლი რომ ასე უკეთესია ჩემთვის. მე ვთვლი რომ ასეა კარგი ჩემთვის. მე კი ერთ დღეს, რომელი დღეც გინდა ავირჩიოთ, ზოგი ამბობს ეს შაბათია, ზოგი ამბობს ეს კვირა, არ აქვს მნიშვნელობა. მე წავალ ტაძარში და ვეთქვი ღმერთო, მე მოვედი ეხლა რათა მოგინახულო და მსხვერპლი შეგწირო შენ. და თან გვინდა რომ ღმერთი ამით კმაყოფილი იყოს, ჩემო მეგობრებო. ღმერთი არ მკვიდრობს. წმინდა მოციქული პავლე ამბობს ამას, ღმერთი არ მკვიდრობს ხელქმნილ ტაძრებში, მისი სამკვიდრებელი ადგილი სინამდვილეში შენ ხარ. და დღევანდელი დღე, ჩემო მეგობრებო, იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში, ეს ცენტრალური ადგილი იერუსალიმში, ეს არის ტაძარი, რომლის განწმენდაც იესო ქრისტეს მიზანი იყო. და სხვადასხვა მინდა რომ გითხრათ, ტაძრის განწმენდა იყო ბოლო წვეთი იესოს ცხოვრებაში. ტაძრის განწმენდით იესო ქრისტემ თავის სასიკვდილო განაჩენს მოაწერა ხელი ფაქტიურად. იმიტომ რომ ეს იყო ბოლო, როცა მღვდელმთავრებმა და ფარისევლებმა გადაწყვიტეს რომ თავიდან მოეშორებინათ ის. იმიტომ რომ როცა ისინი თვლიდნენ რომ ტაძარზე თვითონ კონდათ ექსკლუზივი, სულ სხვა, სულ გარეშე პიროვნება, აიღო ძალაუფლება და დაიწყო ტაძრის განწმენდა. სხვადასხვა ერთი რამე მინდა რომ კვლავ და კვლავ გავიმეორო და გითხრათ. დღევანდელი დღეა, ჩემო მეგობრებო, იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში. ეს არის დღე, როცა უფალს უნდა, რომ შენი გული, შენი შინაგანი, შენი ფიქრები, შენი ემოციები, შენი გადაწყვეტილებები. იცი, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საგალობელი. ჩემს გულს გითმობ უფალო. ჩემ გულს გიძღვნი უფალო. იცი, ასეც უნდა იყოს ღმერთს ეს ძალიან სურს. მაგრამ თუ წავიკითხავ ჩვენ წმინდა მოციქულ პავლეს რომელთა მიმართ მიწერილ წერილს, მოდი წავიკითხოთ წმინდა მოციქულ პავლეს რომელთა მიმართ მიწერილი წერილის მე-12 თავი
და ნახეთ ჩემთან ერთად რას ამბობს წმინდა მოციქული ამრიგოდ შეგაგონებთ ძმებო ღმერთის მოწყალებით რომ უძღვნათ თქვენი სხეულები ცოცხალ და წმინდა ღმერთისათვის სასურველ მსხვერპლად და ეს იქნება თქვენი გონივრული მსახურება მეორე მუხლი ნუ დაემსგავსებით ამ წუთისოფელს არამედ შეიცვალენით თქვენი გონების განახლებით რათა შეიცნოთ რა არის ღვთისნება კეთილი სასურველი და სრულყოფილი ჩემო მეგობრებო წმინდა მოციქული პავლე არ ამბობს რომ ღმერთ ჩვენ აბსტრაქტული რაღაცეები მიუძღვნათ ჩვენ ვამბობთ ღმერთო ჩემს გულს გიძღვნი როცა ჩემი ცხოვრება სულ სხვა მიმართულებით ვითარდება თუ გულს უძღვნი უფალს მაშინ იზრუნე იმაზე ჩემო მეგობარო რომ იქ ღმერთის ნება იყოს უზენაესი თუ გულს უძღვნი უფალს იზრუნე იმაზე ჩემო მეგობარო რომ იქ ღმერთის სიტყვა მკვიდრობდეს და უხვად მკვიდრობდეს თუ გულს უძღვნი უფალს იფიქრე იმაზე ჩემო მეგობარო რომ გადაწყვეტილებები შენ კი არ მიიღო ღმერთის ნების თანახმად ეცადე გადაწყვიტო ერთხელ ერთმა პასტორმა თქვა სახლშიო ჩემ ტელევიზორზე ერთი პატარა სტიკერი მივაკარიო უყურებდი თუ არა ამ გადაცემას შენს გვერდით რო ეხლა იესო ქრისტე იდგეს ჩემო მეგობარო იესო ქრისტე შენს გვერდით კი არა შენს გულში ცხოვრობს მას უნდა ყოველ შემთხვევაში რომ შენს გულში ცხოვრობდეს ის ყველგან არის ის ყველგან ხედავს მან იცის ჩვენი ფიქრები ჩვენ ამ წუთშიდაც კი რასაც ვფიქრობთ მან ისიც იცის ის აკვირდება ამას ყველაფერს იცით მე არ მინდა მე რაღაც რადიკალიზაციას არ ვახდენ ახლა მაგრამ დღევანდელ დღეს არის ზეიმი დღესასწაული იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში ეს არ არის მარტო ის დღე როცა ჩვენ გავიხსენებთ მომენტს თუ როგორ შევიდა იესო ქრისტე იერუსალიმში არა მას უნდა რომ დღესაც შემოვიდეს ჩვენ ცხოვრებაში წმინდა მოციქული პავლე ამბობს რომ უძღვენი თქვენი გულები კი არა უძღვენითო თქვენი სხეულები ღმერთს უნდა რომ მიუძღვნა შენი ხელები ღმერთს უნდა რომ შენი ხელებით მან აკეთოს თავის საქმეები ღმერთს უნდა რომ მიუძღვნა შენი ფიქრები შენი ემოციები შენი რა ვიცი მთელი შენი სხეული მიუძღვენი მას რომ ის გახდეს მეფე შენი ტაძრის დიდება უფალს იცით ჩვენ ვამბობთ უფალო უფალი ის არის ვინც უფლობს უფალი ის არის ვინც გადაწყვეტილებებს იღებს იცი უფალი არ არის ის ვინც ხომ არაფერს ისურვებთ ესე გელაპარაკებათ არა უფალი არის ის ვინც ამბობს და ყველაფერი მას ემორჩილება იცი უფალს ყველაფერი ემორჩილება სამყაროში მარტო ჩვენ ადამიანები ვართ ერთადერთი ქმნილება რომელიც შექმნილი ვართ ნებით და ჩვენ გვაქვს ნება და ღმერთი არ ეხება არასდროს ჩვენს კეთილს ნებას ამიტომ შემოთავაზებებია ღმერთისგან დღევანდელი დღეს ერთ-ერთი შემოთავაზება არის ჩემო მეგობარო რომ იმეფებს თუ არა ღმერთი ჩვენს გულებში და ჩვენს სხეულებში როგორც წმინდა მოციქული პავლე ამბობს შეგაგონებთ იცით ამ სიტყვაზე მე ადრეც გავამახვილე ყურადღება ამრიგად შეგაგონებთ შეგონება არ არის უბრალო ნათქვამი შეგონება არ არის ქადაგება შეგონება არ არის უბრალო ისე შემოთავაზება ახალი ამბის მოტანა შეგონება არის უფრო მაღალი სტანდარტი შეგონებაში არის პასუხისმგებლობა პავლე მოციქული ამბობს რომ მე შეგაგონებთ ანუ გაიგეთ ანუ მიხვდით დაფიქრდით ამაზე უნდა გაიგოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მე შეგაგონებთ სხვათა შორის შეგონებაში დგა დევს საყვედურის გამოსწორების პასუხისმგებლობა როცა ადამიანს შეაგონებს შენ გინდა რომ ის გამოსწორდეს შეგონება და დარიგება ამას გულისხმობს თორე ისე შეიძლება ადამიანთან მიხვიდე და უბრალოდ დაელაპარაკო უბრალოდ უთხრა რომ აი ასე და ასე ისტორია გადასცე ეს არ არის შეგონება მაგრამ შეგონება როცა ადამიანს შეაგონებ ეს ნიშნავს რომ შენ გინდა შენ პასუხისმგებლობას იღებ რომ როგორმე ის შეიცვალოს როგორმე მან შეცვალოს თავისი დამოკიდებულებები და პავლე მოციქული არ ამბობს რომ მე სხვათა შორის გეუბნებით ისე გეუბნებით გინ გაიგე გინდა რა პავლე მოციქული ასე არ ამბობს წმინდა მოციქული პავლე ამბობს ამრიგად შეგაგონებთ დაუკვირდით მოდი კიდევ ერთხელ წავიტყო ამრიგად შეგაგონებთ ძმებო და როცა წერია ძმებო
აქ მდედრობითი სქესიც იგულისხმება. ამრიგად შეგაგონებ ძმებო, ღმერთის მოწყალებით, რომ უძღვნათ თქვენი სხეულები ცოცხალ და წმინდა ღმერთისათვის სასურველ მსხვერპლად, რაც თქვენი გონივრული მსახურება იქნება. ძველ თარგმანებში წერია თქვენი გონივრული მსახურება. მე ადრე ასე მესმოდა, რომ ღმერთისთვის უნდა მიმეძღვნა ჩემი სხეული და ამის გარდა კიდევ ჩემი გონივრული მსახურება, მაგრამ თანამედროვე თარგმანები ამბობს, რომ როცა შენ სხეულს მიუძღვნი ღმერთს, სწორედ ეს არის გონივრული მსახურება. იცით, ჩემო მეგობრებო, დღეს არის იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში. დღეს არის ტაძრის განწმენდის დღე. კარგი იქნება თუ დღეს ვიფიქრებთ ამაზე, რომ უძღვნათ. იცით, ამას არ ჭირდება ბევრი პომპეზურობა. ამას არ ჭირდება რაღაც პროგრამა. უბრალოდ, მოდი დავიწყოთ მცირედიდან. მოდი იფიქრე, რა შეგიძლია დღეს ღმერთის გულისთვის, ღმერთის სიტყვის თანახმად გააკეთო. მოდი იფიქრე და ილოცე გულწრფელად და უთხარი ღმერთს, ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო? რას მიბრძანებ ღმერთო რომ გავაკეთო? იცი არის უამრავი საქმე, რას ასოცირდება ღმერთთან, რაც ასოცირდება მის ეკლესიასთან, რაც ასოცირდება მის ხალხთან, მის ერთან. სხვადასხვა იცით, ძალიან ბევრი ადამიანი რწმენაშიც კი ეგოიზმს ავლენ. ამბობს, მხოლოდ ღმერთი მიყვარს, მეტი არაფერი. მხოლოდ შენ მიყვარხარ. მე სრული გაბედულებით შემიძლია ვთქვა, მე მხოლოდ ღმერთი არ მიყვარს. მე მიყვარს ღმერთი და ყველაფერი რაც ღმერთს უყვარს. მხოლოდ შენ მოგიძღვნი. არა, მე მარტო ღმერთს არ მიუძღვნი. წმინდა მოციქული პავლე კორინთელთა მიმართ მიწერილ წერილში მერვე თავში ამბობს მაკედონელებზე, რომ მათ თავიანთი თავი უძღვნესო ჯერ ღმერთს და მერე ჩვენ. იცი ღმერთს უნდა რომ თავი მიუძღვნა, რა თქმა უნდა ჯერ ღმერთს და მერე მის ხალხს, მის ერს, მის ეკლესიას, მის შვილებს, მის საქმეს დიდება უფალს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო მეგობარო. მინდა პატარა დასკვნა გავაკეთო, სანამდე კიდევ ერთ თემას შევეხებოდე. დღეს არის იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში. ეს არ არის მარტო ფაქტი, რაც მრავალგზის გამომეორე, არამედ ჩვენ გვინდა ამ მომენტიდან რაღაც ავიღოთ, რაღაც ვისწავლოთ და გამხნევდეთ. უფალი არ არის ჩვენ წინააღმდეგ, ის არის ჩვენსკენ. უფალი დგას, როგორც გამოცხადების მესამე თავის მე-20 მუხტში წერია, აი მე ვდგავარ და ვაკაკუნებ. იცი, ის არ არის მოძალადე, ის ძალით არ შემოგიმტრევს კარებს. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ღმერთს უნდა. ყველაფერი ისე მაშინ იქნება, როგორც ღმერთს უნდა, როცა იგივე შენს გენდომება, ჩემო დაო, ჩემო ძმაო. თავისთავად ეს არ იქნება. თავისთავად, იცი, თავისთავად ბუნებაც კი გვასწავლის, კარგი კულტურა, სოფლის მეურნეობაში რაიმე კარგი, რომ მოიყვანო, ბევრი უნდა იშრომო. დათესო, გამარგლო, მორწა, რა ვიცი, ბევრი უნდა იშრომო, ბევრი ოფლი უნდა დაღვარო და შეიძლება კიდე არ მოვიდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა დაავადება მან, მავნემწერებმა ან რაღაცეებმა მოსწონ და გაანადგურა. მაგრამ მოდი ახლა გადახედეთ სარეველას არც არავინ თესავს, არც არავინ ხნავს, არც არავინ რწყავს, არც არავინ მარგლის, არც არავინ წამლავს, ის თავისთავად იზრდება, არაფერი მას არ აფუჭებს. ჩემო მეგობრებო, ეს არის ბუნებისგან აღებული გაკვეთილი. ღმერთის ნება რომ აღსრულდეს, შენც იგივე უნდა მოგიდეს, რაც ღმერთს უნდა და ბევრი უნდა იშრობო ამაზე. უნდა გაუფრთხილდე, უნდა დაიცვა, ყურადღებიანი და ფხიზელი უნდა იყო, რასაც წმინდა წერილი გვასწავლის. ხოლო ეშმაკს პატიჟი სულ არ ჭირდება. ის თავისთავად მოდის და ძვრება თქვენ ცხოვრებაში. ის თავისთავად მოდის და ძალით შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ის მას სულ არ აინტერესებს თქვენ რა გინდათ და რა გსურთ. ღმერთი არასდროს არ ეხება, ჩემო მეგობრებო, ჩვენს ნებას. დღეს არის იესო ქრისტეს ზეიმით შესვლა იერუსალიმში და დღეს არის დღე ტაძრის განწმენდის. ღმერთს უნდა რომ ჩვენი გულები, ჩვენი სხეულები მისი ტაძარი იყოს. ღმერთს უნდა რომ აი ამ ტაძარში ღმერთის ნება იყოს უზენაესი. ღმერთს უნდა რომ აი ამ ტაძარში ღმერთის სიტყვა მკვიდრობდეს. ღმერთს უნდა რომ აი ამ ტაძარში მისი დიდება ისმოდეს, დიდება უფალს. და მეორე მომენტი, რაზედაც მე თქვენი ყურადღება უნდა დავამახვილო. ეს არის იოანეს სახარებაში დაწერილი
მე-15 თავის მე-16 მუხლი. თქვენ არ აგირჩევებთ, არამედ მე აგირჩიეთ თქვენ და დაგადგინეთ, რათა წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთ და თქვენი ნაყოფი დარჩეს. ეს არის ჩვენი მაცხოვრის, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სიტყვები. ის ამბობს, თქვენ არ აგირჩევებთ, მე აგირჩიეთ თქვენ და დაგადგინეთ. ღმერთმა არა მარტო აგვირჩია, მან დაგვადგინა. ჩემო მეგობრებო, მინდა იცოდეთ, როცა ერთმანეთს უყურებ, ჩვენ ღმერთის დადგენილება ვართ. მან კი არ აგვირჩია, მან დაგვადგინა. და რატო დაგვადგინა? ამ დადგენილებას აქვს მიზანი. ეს არ ყოფილა შემთხვევითი. ღმერთმა არ აგვირჩია, იმიტომ რომ ჩვენ კვლავ ცოდვილი ცხოვრებით გავაგრძელოთ ცხოვრება. ღმერთმა აგვირჩია და დაგვადგინა, რათა წავიდეთ და ნაყოფი გამოვიღოთ. და ჩვენი ნაყოფი კი არ იყოს დროებითი 2-3 დღე. არა, ღმერთმა აგვირჩია და დაგვადგინა, რომ ნაყოფი გამოვიღოთ და ჩვენი ნაყოფი დარჩეს, ჩემო მეგობრებო. რომაელთა მიმართ მიწერილ წერილში წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის, ეს არის მე-6 თავის 22 მუხლი. და ახლა კი, როცა თავისუფლები ხართ ცოდვისაგან და ღვთის მონები გახდით, თქვენი ნაყოფი სიწმინდეა. ბოლო კი მარადიული სიცოცხლე. დაუკვირდით, წმინდა წერილი გვასწავლის, მეგობრებო, პავლე მოციქული ძალიან კარგ სიტყვას გვეუბნება და ამბობს, და ახლა კი როცა გამთავისუფლდით ცოდვისაგან. მე წინამსახურებაზე ვილაპარაკე და ვთქვი, რომაელების 6:6 მასთან ერთად ჯვარს ეცვა ჩვენი ძველი კაცი, რათა გაუქმდეს ცოდვის სხეული და აღარ ვიყოთ ცოდვის მონები. იცი, უფალი იესო ქრისტეში, რომაელების, როგორც რომაელთა მიმართ მიწერილ წერილის მე-3 თავში არის დაწერილი. უფალი იესო ქრისტეში, უფალი იესო ქრისტეს სხეულში, ღმერთმა მსჯავრი დადო ჩემს ცოდვას. და რომელთა მიმართ მიწერილი წერილის მე-5 პირველი მუხლი ამბობს, რა კი რწმენით გავმართლით, ჩვენ გავმართლით. მე წინამსახურებაზე ამას დრო დაუთმე და ვთქვი, ჩვენ კი არ შეგვიწყალეს მარტო. რა თქმა უნდა შეგვიწყალეს რომ გავმართლით, მაგრამ მარტო კი არ შეგვიწყალეს. ჩვენი დანაშაული აღარ დარჩა. ღმერთი ამბობს, ღმერთმა კი არ უბრალოდ კი არ გვაპატია, მან გაგვამართლა. წმინდა წერილი ამბობს, რა კი რწმენით გავმართლით, მშვიდობა გვაქვს ღმერთთან და სწორედ ახლა პავლე მოციქული ამბობს, რწმენით რო გავმართლით და მშვიდობა რო გვაქვს ღმერთთან, რო გამთავისუფლდით ცოდვის სხეულისაგან, რა უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში? ისევ ძველი ცხოვრება? არამც და არამც. წმინდა წერილი ამბობს, ახლა კი როცა თავისუფლები ხართ ცოდვისაგან და ღვთის მონები გახდით, თქვენი ნაყოფი სიწმინდეა. ღმერთს უნდა რომ ჩვენი ნაყოფები იყოს. იცი, ნაყოფი შედეგია. შედეგი ყველაფერს მოყვება. შედეგი ჩვენ ცხოვრებას მოყვება. იცი, მიწაში რომ თესლს ჩააგდებ, იქიდან აუცილებლად რაღაც იქნება. რაღაც ამოვა იქიდან. თუ ჩააგდე ლობიო, ლობიო ამოვა. თუ ჩააგდე ლობიო საზამთროს, ნუ დაელოდები. იმიტომ რომ რასაც დათესავთ, ამას ისევ წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის გალატელთა მიმართ მიწერილ წერილში. ნუ მოსწვდები, ღმერთი არ შეურაცხყოფს, კაცი რასაც დათესავს, იმას მოიმკი. თუ ლობიო დათესე, საზამთროს ვერ მოიმკი. ეს ჩვეულებრივი წესია, იმიტომ რომ რა სახის თესლიც დათესე, ჩემო მეგობარო, იმ სახის ნაყოფს მიიღე. გასაგებია? და წმინდა წერილი ამბობს, რომ როცა გამთავისუფლდით ღმერთის მიერ ჩვენი ცოდვებისაგან, როცა ღვთის მონები გავხდით. სხვადასხვა წერილი არ ამბობს, რომ ჩვენ ღვთის გენერლები გავხდით. თუმცა მას ბევრი ცდილობს დღეს თავი წარმოაჩინოს ასეთად. წმინდა წერილი ამბობს, რომ ღმერთს ჩვენ რომ გამთავისუფლდით, ღვთის მონები გავხდით. ღვთის მონობა ყველაზე დიდი თავისუფლებაა, დიდება უფალს. ჩვენი ნაყოფი სიწმინდეა. ჩვენი ნაყოფი სიწმინდეა. იცი, ღმერთს უნდა რომ ჩვენ ამ წუთის სოფელში აუცილებელი არის. ჩვენი დანიშნულება არის, ეს ჩვენი დადგენილება არის. ღმერთს უნდა რომ ჩვენ ამ წუთის სოფელში ნაყოფი გქონდეს. რატომ მოვიყვანე ეს დღეს? ეს პირდაპირ არის დაკავშირებული იესო ქრისტეს ზეიმით შესვლასთან იერუსალიმში. იმიტომ რომ როცა ჩვენი უფალი
იერუსალიმში შევიდა, მარკოზი ცოტა სხვანაირად გადმოგცემს ამ მოვლენებს. თუ წავიკითხავთ მარკოზის სახარების მე-11 თავს, პირველივე მუხლიდან არის მოთხრობილი ამბავი თუ როგორ შევიდა იესო ქრისტე ტაძარში. და იქ დაწერილია იგივე ამბები, რასაც ასევე მათე მახარებელი აღწერს, ასევე ლუკა მახარებელი აღწერს. წინ მიმავალნი და უკან მიმდევარნი მე-9 მუხლიდან წერია, ღაღადებდნენ, ოსანა, კურთხეულა არის უფლის სახელით მომავალი. კურთხეულა არის ჩვენი მამის დავითის მომავალი სამეფო. ოსანა სიმაღლეთა შინა. შევიდა იესო იერუსალიმში და ტაძარში დაათვალიერა ყოველივე, რაც უკვე გვიანი იყო და იმ 12-თან ერთად გაემართა ბეთანიისაკენ. მაგალითად მათეს სახარებაში იესო ქრისტე იერუსალიმში შედის, ტაძარში მიდის და ტაძარს განწმენს. მარკოზი კი ამ ორ მოვლენას შორის ერთ ამბავს მოგვითხრობს და მინდა ეს ამბავი წავიკითხოთ. მეორე დღეს ბეთანიიდან რომ გამოვიდნენ, მას მოშივდა. შორიდან დაინახა ფოთლებით დაფარული ლეღვის ხე. ეს არის მარკოზის სახარების მე-11 თავის მე-12 მუხლი. შორიდან დაინახა მე-12 მუხლიდან ქვევით. შორიდან დაინახა ფოთლებით დაფარული ლეღვის ხე. წავიდა იქნებ ზედ ეპოვა რამე, რომ მივიდა ვერაფერი პოვა. გარდა ფოთლებისა, ვინაიდან არ იყო ლეღობის დრო და უთხრა მას, ნუღარავი ჭამოს უკუნისამდე ნაყოფი შენი და ეს ესმოდათ მის მოწაფეებს. და ტაძრის განწმენდის შემდეგ მეორე დღეს უკვე მე-15 მუხლიდან ქვევით მოთხრობილია თუ როგორ შევიდა უფალი იესო ქრისტე ტაძარში და განწმინდა ტაძარი. გამორეკა იქიდან ფულის გადამცვლელები, მოაყირავა მათი მაგიდები, ტრედების გამყიდველთა სკამები და არავის აძლევდაო ნებას რომ ვინმეს გაეტანა რაიმე საგანი ტაძრის გავლით. ასწავლიდა მათ ეუბნეო და გან არ არის დაწერილი, ჩემი სახლი სამლოცველო სახლად იწოდება ყველა ხალხისათვის, თქვენ კი ავაზაკთა გამოქვაბულად გაქროთ ის გადაქცეული. და მე-20 მუხლში მოთხრობილი არის, დილით რომ გაუარეს, დაინახეს რომ ლეღვი ფესვებამდე გამხმარიყო. გაახსენდა პეტრეს და უთხრა მას, რაბი, აი ის ლეღვი, შენ რომ დასწრევლე, გამხმარა. პასუხად უთხრა მათ იესო, გქონდეთ ღმერთის რწმენა, ჭეშმარიტად გეტყვით რომ თუ ვინმე ეტყვის ამ თას, აიწიე და ზღვაში ჩავარდიო და თავის გულში არ შეეჭდება, არამედ ირწმუნებს რომ მის სიტყვებისავე მოხდება, ექნება მას. დიდება უფალს. მე მინდა ცოტა ხანი აქ გავჩერდე. რატომღაც დღეს ამაზე უფალმა გამიმახვილა ყურადღება ძალიან. იცით, იესო ქრისტე, ეს ამბავი აქ შემთხვევით არ არის მოთხრობილი ჩემო მეგობრებო. წმინდა წერილში შემთხვევით საერთოდ არაფერი არ წერია. იესო ქრისტე ზეიმით შედის იერუსალიმში. იცით, ხშირად ჩვენ ვიხსენებთ ხოლმე იმ გრანდიოზულ მოვლენებს, რაც მან მოიმოქმედა, შევიდა ტაძარში, განწმინდა ტაძარი, ხალხი მას პალმის რტოებს უფენდა ფეხქვეშ, ის იყო ამხედრებული ვირზე და ჩოჩორზე და ასე შევიდა იერუსალიმში და ხალხი შეძახოდა ოსანა დავითის ძეს, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება ერთი მოვლენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც მან მოიმოქმედა იერუსალიმში შესვლის შემდეგ. მან დაინახა ლეღვი, ფოთლებით დაფარული. მივიდა რომ ასე ნაყოფი ენახა. ვერ პოვა ნაყოფი. დაწერილი არის, ლეღვობის დრო არ იყო. თუ ლეღვობის დრო არ იყო, რას ეძებდა მასზე? და დასწყევლა ეს ხე და უთხრა ამიერიდან არავის ეჭამო შენი ნაყოფიო. ჩემო მეგობრებო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. ძალიან საყურადღებო ადგილი. იმიტომ რომ ეს ლეღვი, ვინც ლეღვი იცით, არიან ადამიანები, ვისაც ლეღვი შეიძლება ბაზარში უნახავს მარტო. მაგრამ იცით რომ ყველა ხე სანამდე ნაყოფს მოისხავდეს ყვავილებს ისხავს. ერთადერთი ხე, რომელიც არ ყვავილობს, ეს არის ლეღვი. ლეღვი არ ლეღვს ყვავილები არ აქვს. ლეღვი ყვავილებს არ შლის. იცით, სოფელში როცა გამოდიან და დაინახავენ რომ ხე აყვავდა, ხემ ყვავილები მოისხა, ესე იგი მას ნაყოფი ექნება, ის მსხმოი არ არის. და თუ ხემ ყვავილები მოისხა, მის ნაყოფსაც შეიძლება დაელოდო, იმიტომ რომ მას აუცილებლად ნაყოფი ექნება.
ერთადერთი შეიძლება ერთ-ერთი წარე მე ახლა ამ დონეზე არ ვიცნობ სცენარეთა სამყაროს, მაგრამ ერთ-ერთი ხე, რომელიც ყვავილს არ ისხავს, რომელიც ყვავილებს არ გამოისხავს გაზაფხულს, ეს არის ლეღვი. ლეღვი იქამდე სანამდე ნაყოფს მოიტანდეს, ასევე პატარა ლეღვებს ისხავს. მისი ყვავილი ისევ ლეღვები არის. და როცა ლეღვი ლეღვებს მოისხავს, ეს ნიშნავს, რომ იმას ცოტა ხნის შემდეგ ექნება ნაყოფი, ძალიან გემრიელი ხილი, ლეღვი. მაგრამ არის ასეთი ჯიში, უნაყოფო ლეღვი, რომელიც ჩვეულებრივი ლეღვია. ფოთლები ზუსტად ისეთი აქვს, როგორც ლეღვს, მაგრამ მას ნაყოფი არასდროს არ ექნება. ის ნაყოფს არ ისხავს. ის არც ყვავილს არ ისხავს, არც ნაყოფს არ ისხავს და არც არასდროს ნაყოფი არ ექნება. იმიტომ რომ ეს არის უნაყოფო ლეღვი. ეს არის ცრუ ლეღვი, უნაყოფო ლეღვი. იცით, მაგრამ მას ჰქონდა ფოთლები. შემთხვევით არ არის აქ დაწერილი რაღაცები, ნახეთ. ეს არის ძალიან ალეგორიული რაღაც. მეორე დღეს ბეთანიიდან რომ გამოვიდნენ, მას მოშივდა. შორიდან დაინახა ფოთლებით დაფარული. ფოთლებით დაფარული. მოდი გავიხსენოთ, რისი ფოთლები გაიკეთეს ადამმა და ევამ, როცა ისინი შიშვლები დარჩნენ. იმის გულისთვის რომ კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფი ჭამეს. იცი, ისინი შიშვლები აღმოჩნდნენ, რადგან ღმერთის დიდებამ დატოვა ისინი და შიშვლები დარჩნენ და გადაწყვიტეს თავიანთი სიშიშვლე რაღაცით დაეფარათ. ეს რაღაცა იყო ლეღვის ფოთლები. აი ამ ხის უნაყოფობასაც ფოთლები ფარავდა. მაგრამ იესომ გადასწიაო ეს ფოთლები და ვერაფერი პოვა იქ. მას არ ქონდა ნიშანი ნაყოფის. ეს იყო ცრუ ლეღვი, თუმცა ფოთლები მისი ძალიან შეიძლება მწვანე და ისეთი შრიალა იყო, რომ თუ დაინახავთ, აი, მოდი დაველოდოთ ამის ნაყოფს. 100 წელიც რო დალოდებოდა იმ ხის ნაყოფს, ის ხე ნაყოფს არ მოიტანდა არასდროს. ამიტომ გადაწია ფოთლები და ნახა მისი ნაყოფი. ღმერთს ბოდიში, ჩემო მეგობრებო, ღმერთს აინტერესებს იმ ფოთლებს მიღმა, რაც ხშირად ჩვენ ცხოვრებაშია, თუ არის ნიშანი ნაყოფის. თუ არის იმ ფოთლებს მიღმა ნაყოფი, თუ ოდესმე იქნება ნაყოფი. იცით, ჩემო მეგობრებო, ერთი რამე მინდა შეგახსენო და გითხრათ, ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს წარსულზე. მე წარსულში ეს მიკეთებია, მე იმდენი გამიკეთებია. იცი, სოლომონ ბრძენი ამბობს ამას, ნუ იტყვიო, რომ წარსული დრო კარგი იყო. არ არისო ამაში სიბრძნე. მეგობრებო, ნუ რასოდეს ნუ ილაპარაკებ რა იყო წარსულში. იმიტომ რომ ის წარსულში იყო. გაცილებით მნიშვნელოვანია რა არის დღეს და რა იქნება ხვალ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის, იცი, ამას აქვს ძალიან დიდი გრანდიოზული მნიშვნელობა. რა იქნება დღეს და რა არის ხვალ. იცით, იესო ქრისტე, როცა იმ ფოთლებით დაფარული ლეღვი დაინახა, გუშინ რა იყო, იმით კი არ დაინტერესებულა. გადაწია ფოთლები და ნაყოფი არ იყო იქ. ნაყოფი ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ ლეღვების დრო არ იყო, მაგრამ ნიშანიც არ იყო ნაყოფის. ნიშანიც არ ქონდა მას ნაყოფის. იესო ქრისტე მიხვდა, რომ ეს ლეღვი უნაყოფო ლეღვი იყო და უთხრა ამიერიდან შენი ნაყოფი არავის არ ეჭამოს. და ის ლეღვი გახმა. მეგობრებო, იცით, ხშირად ჩვენ ადამიანები, ჩვენი მიღწევებით, ჩვენი თვისებებით, იმით რომ ჩვენ შეიძლება კარგი დიასახლისები ვართ, იმით რომ ჩვენ შეიძლება კარგი ოჯახის უფროსები ვართ, იმით რომ ჩვენ შეიძლება კარგი პროფესიონალები ვართ რაღაც სფეროში, შეგვიძლია ვიყოთ კარგი მასწავლებელი, შეგვიძლია ვიყოთ კარგი მუსიკოსი, კარგი მხატვარი, რა ვიცი, კარგი მშენებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ჩვენი ღმერთისაგან მოცემული, კიდე ერთხელ ვიტყვი, ყველა ნიჭი ღმერთისგან არის მოცემული. ღმერთისაგან მოცემული ნიჭებით ვტრაბახობთ და ფოთლებად ვიყენებთ ამას. ხშირად ეს ფოთლები შრიალებს ჩვენში. და ამ ფოთლების მიღმა იმალება სიშიშვლე. გაუცხოება ღმერთისაგან. დაკარგვა ღმერთისაგან. კეთილისა და ბოროტის ნაყოფის, კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფის ჭამა. ამ ფოთლების მიღმა ხშირად იმალება ღმერთი ტაძარში. ცალკე მე ვიღებ გადაწყვეტილებას, მე ვიღებ გადაწყვეტილებას ოჯახში, მე ვიღებ გადაწყვეტილებას სასწავლებელში, მე ვიღებ გადაწყვეტილებას სამსახურში, მე გადავწყვიტა ყველგან, ვწყვეტ მე. და ღმერთი ამ დროს ტაძარში მყავს გამოკეტილი
და მე ჩემი გადაწყვეტილებებით, ამ ჩემი ფოთლებით, ამ ჩემი ღირსებებით მე შემიძლია მივიდე და უთხრა აი ღმერთო, დაენახე ჩემი ფოთლები, რამდენს მივახციე მე. მაგრამ ღმერთი ხედავს იქ აბსოლუტურ უნაყოფობას. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, რა კი განთავისუფლდით. რა კი განთავისუფლდით. ცოდვისაგან. რა კი ღვთისმონები გავხდით. ჩვენი ნაყოფია სიწმინდე. ეს არის ღმერთის ერთ-ერთი თვისება. უზენაესი ღმერთის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, იმიტომ რომ ანგელოზები ცაში დაფრინავდნენ როგორც ესაია წინასწარმეტყველმა იხილა და განუწყვეტლივ გასძახოდნენ ერთმანეთს წმინდარს, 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 ცაბაოთ უფალი. სიტყვა წმინდა რამდენიმე მხრივ გადაითარგმნება და ჩვენ შეგვიძლია ამ სიტყვის მრავალი მნიშვნელობა ვთქვათ. პირველი რა თქმა უნდა ეს არის სისუფთავე, ეს არის სუფთა, წმინდა. მეორე ეს არის უზენაესი სამართალი, ეს არის სამართლიანი. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, როგორც იესო ქრისტემ თქვა იოანეს სახარების მე-17 თავში, მე ჩემ თავს გამწმენდო მათქვის. იესო ქრისტესაც გასუფთავება ჭირდებოდა, იმიტომ რომ ისედაც წმინდა იყო და ისე სუფთა იყო და არც სამართლიანად გახდომა ჭირდებოდა, იმიტომ რომ ისეც სამართლიანი იყო. მან თქვა მე ჩემ თავს გამწმენდ. სიტყვა განწმენდა, როცა ლაპარაკობენ ტაძრის განწმენდაზე, ტაძრის გასუფთავებაზე კი არ არის ლაპარაკი, მიძღვნაზეა მეგობრებო ლაპარაკი. სიტყვა წმინდა ასევე მიძღვნილს ნიშნავს, რომელმაც მიუძღვნა. წმინდა წერილი ამბობს, რომ ღმერთმა თავისთავი მიუძღვნა. ის ამბობს ამას. ღმერთისთვის სამყარო სულ ერთი არ იყო. მან თავისი ძე იოანეს სახარების მე-13 თავის მე-16 მუხლი ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, რომ მისცა მიუძღვნა თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ კონდეს საუკუნო სიცოცხლე. ჩემო მეგობრებო, მინდა რომ ერთი რამე გითხრათ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს, იცი, იესო ქრისტეს ზეიმით შესვლას იერუსალიმში. მან ნახა ლეღვი, უნაყოფო და მოშრიალე, ფოთლებით დაფარული. იცი, ადამიანები ჩვენ ადამისა და ევასაგან, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ, მემკვიდრეობით მივიღეთ ბუნება, რომ შევიმოსოთ, შევინიღბოთ, ჩვენი სიშიშვლეები დავმალოთ. და იცი, ღმერთისგან ჩვენ მაინც ვერ ვიმალებით, იმიტომ რომ ღმერთი ყველა სამოსელისა და ყველა ნიღბის მიღმა ხედავს. ყველაფერს ღმერთი მაინც ისეთებს ხედავს, როგორებიც ვართ. ხშირად ჩვენი მიღწევები, ჩვენი ბიზნესი, ჩვენი ოჯახი, ჩვენი ნიჭი, ჩვენი უნარი და ეს ყველაფერი ჩვენთვის ფოთლებად არის გამოყენებული და ამის მიღმა ვფარავთ ჩვენ უინტერესობას ღმერთის მიმართ, უსიტყვობას, დაუკითხაობას ღმერთის მიმართ. რომ იცით ღმერთი რაღაც მოძალადი არ არის და თავს არ გვახვევს თავის აზრებს, ჩვენს გადაწყვეტილი გვაქვს რომ ხშირად არც კი ვეკითხებით. ისე ვიღებ ჩვენ ცხოვრებაში გადაწყვეტილებებს. არ ვფიქრობთ ღმერთის სიტყვა მკვიდრობდეს ჩვენში და ღმერთის სიტყვის საფუძველზე ვაზროვნებდეთ. ჩემო მეგობრებო, დღეს არის დრო დაფიქრების. რამდენიმე დღეში ხუთშაბათს ჩვენ გვექნება ზიარება, საიდუმლო სეროვა. იცი ძალიან ბევრი შეხედულება არის ასევე. ზიარებაზე, რომ ზიარება ეს არის ცოდვების საპატიებელი, ზიარება არის ხორცისა და სულის განსაწმენდელი, ზიარება არის მოზიარეობა სიცოცხლის პურთან, ჩემო მეგობრებო. მოზიარეობა არის სიცოცხლესთან, ქრისტეს სხეულთან, არა ხორცთან, არამედ სხეულთან. იცი, არ აქვს მნიშვნელობა პირით რას შეჭამ, კბილებით რას დაღეჭავ და გადაყლაპავ შენ კუჭში რა მოხდება, იმიტომ რომ რა ჩვენ კუჭში ხდება, მას ჩვენი კურთხევა არ შეუძლია. ადამიანი მარტო პირით არ ჭამს. ჩვენ ჭამ თვალებითაც, ჩვენ ჭამ ყურებითაც, ჩვენ ვიკვებებით. იცი და ღმერთმა თქვა სწორედ ეს, ვინც არ შეჭამსო ჩემს სხეულს, ვინც არ იქნება მოზიარე ჩემს სხეულთან. იცი, ხშირად ჩვენ ფოთლებით დაფარული ვცხოვრობთ, საერთოდაც არ გვჭირდება ვიკვებოთ, ვეზიაროთ სიცოცხლის პულს. არც კი ვინტერესდებით ამით.
იცი, ჩვენ შეიძლება ფოთლებით დაფარული ხშირად დავდივარ ჩვენი ღირსებებით, ჩვენი პატივით, დავშრიალებთ. იმ დრომდე, სანამდე ერთ დროს ეს ფოთლები არ დაგწვივა და შიშვლები და განსაცდელში მყოფები არ აღმოჩნდებით და მაშინ დავიწყებ ძებნას. დღეს არის დრო, ჩემო მეგობრებო, ამ ფოთლების მიღმა გავიხედოთ და გადავწყვიტოთ, რომ მოდი ზიარი ვექმნეთ სიცოცხლის პულს, ზიარი ვექმნეთ სისხლს, რომელმაც მოახდინა ჩვენი განწმენდა და განთავისუფლება. ზიარი ვექმნეთ აღთქმებს, როგორც იესო ქრისტემ თქვა, ეს არის ახალი აღთქმა ჩემს სისხლში, რათა ნაყოფები იყოს ჩვენ ცხოვრებაში და ეს იყოს შედეგები. დიახ, შედეგები. მე მოусმინე ღმერთს, როგორც პატრიარქები თავის კვერთხზე ნაჭდევებს აკეთებდნენ, როცა მათ ცხოვრებაში ღმერთი თავის დიდებულ ძალას ავლენდა და მერე დაწერილია, რომ აბრაამი ეყრდნობოდაო თავის კვერთხს. ისინი ჯოხზე კი არ იყვნენ დაყრდნობილები, ისინი იმ გამოცდილებაზე იყვნენ დაყრდნობილი, რაც ღმერთთან ურთიერთობაში ცხოვრებაში უგროვდებოდათ. ისე მეგობრებო, დიახაც ღმერთს უნდა რომ ჩვენ ვთქვათ, რომ გუშინ მე დამეხმარა ღმერთი. ჩვენ ღმერთს უნდა რომ ჩვენ მოწმობდეთ ყოველ დღე, არის ჯგუფი ამ ქვეყანაზე, რომელიც იეჰოვას მოწმეებს ეძახიან თავის თავს. არ აქვს მნიშვნელობა შენ ვისი მოწმე ხარ, თავარია შენზე ვინ მოწმობს. თუ დაამოწმებს ღმერთი შენზე, თუ შეგიძლია თქვა რომ გუშინ ღმერთი იყო ჩემ ცხოვრებაში, გუშინ წინ ღმერთმა გამაკეთებინა ეს, იმას წინ ღმერთმა გამაკეთებინა ეს და დღესაც არ შემეშინდება, რადგან ღმერთი იქნება ჩემ ცხოვრებაში. 2 დღის წინ ერთ საგალობელს უსმენდი, რომელიც ჩვენ ადრე ბანაკში გვქონდა როგორც ჰიმნი, თუნდაც ჯარმა დაიბანაკოს ჩემს წინაშე. არ შეშინდება ჩემი გული, რამე თუ შენახარ ჩემთან. დიდება უფალს. ეს არის მართლა დიდებული სიტყვები. იცი, იმიტომ რატო არ შეშინდება, იცი, იმიტომ რომ მე მაქვს გამოცდილება, რომ გუშინ რა ძლიერი რაღაცეები და დიდებული რაღაცეები მოიმოქმედე ჩემს ცხოვრებაში. 90-ათე ფსალმონი უზენაესის ფრთებქვეშ დამკვიდრებული ყოვლის შემძლის ჭრდილქვეშ ისვენებ. დიდება ღმერთს. 22 ფსალმონი უფალი ჩემი მწყემსია, არაფერი არ მომაკლდება. 26 ფსალმონი თუნდაც ჯარმა დაიბანაკოს ჩემს წინააღმდეგ, თუნდაც ომი ატყდეს ჩემს წინააღმდეგ, არ შეშინდება ჩემი გული. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, რატომ გეუბნებით ამას? ღმერთის ნება. პირველი, რაც მე დღეს ორ ნაწილს შევეხედა, ორ თემას, ორ განსხვავებულ თემაზე ვილაპარაკე. პირველი, უფლის ნება, როცა ის იერუსალიმში შედის, ტაძრის განწმენდა. ღმერთის ტაძარი ჩვენ ვართ. ღმერთის ტაძარი ჩვენი გულია. ღმერთს უნდა რომ ეს იყოს განწმენდილი, მიძღვნილი მასზე. მეორე, ღმერთის ნება ასევე ტაძრის განწმენდასთან ერთად ღმერთის ნება, რომ ჩვენ ცხოვრებაში იყოს ნაყოფები. ჩვენ ცხოვრებაში იყოს შედეგები. რომ ჩვენ მორწმუნეებს ვეძახი ჩვენ თავს. რომ ჩვენ ქრისტიანებს ვეძახი ჩვენ თავს. რომ ჩვენ ქრისტიანულ დღესასწაულებს აღნიშნავთ. ღმერთს უნდა რომ ეს ყველაფერი დამოწმებული იყოს, გამაგრებული იყოს ნაყოფები. მე მინდა გაგამხნეო ჩემო დებო და ძმებო. მე მინდა მხნეობა გისურვოთ, ჯამრთელობა გისურვოთ და კურთხევები გისურვოთ. მე მინდა გისურვოთ, რომ ეს დღეები დარჩით უფალთან ერთად, ილოცეთ უფალთან ერთად, იფიქრეთ უფალთან ერთად. თხოვეთ ღმერთს, რომ ღმერთი დაგეხმაროთ ყოველივე იმის განხორციელებაში, რაც გვინდა, რომ ღმერთთან ერთად მიღწეული იყოს ჩვენ ცხოვრებაში. მე გაკურთხებთ იესო ქრისტეს სახელით და ვლოცულობ ნებისმიერი თქვენთაგანისთვის. და გაკურთხოთ ღმერთმა და დაგლოცოთ ღმერთმა. ზიარებასთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით გავავრცელებთ განცხადებას საოჯახო ჯგუფების მეშვეობით და ზიარებას გვექნება ალბათ დისტანციურ რეჟიმში, მაგრამ არავით არის პრობლემა არ არსებობს ის, ამიტომ რომ ჩვენ გვჯერა რომ ღმერთი არის დროის, სივრცის და მანძილის ღმერთი. და უფალმა დაგლოცოთ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული წმინდისა ჩვენ ყოველთაგანს. ამენ.